ლევიტელთა წიგნი თავი პირველი. მოუხმო უფალმა მოსეს და ელაპარაკა მას საკრებულო კარვიდან. ელაპარაკე ისრაელის შვილებს და უთხარი: თუ ვინმე თქვენს შორის შესწირავს უფალს, იყოს თქვენი მსხვერპლი პირუტყვი, სხვილფეხასა და წყვილფეხასაგან. თუ სრულად დასაწველია მისი მსხვერპლი, მაშინ შესწიროს უნაკლო მოძვერი სხვილფეხა საქონლიდან. საკრებულო კარვის შესასვლელთან შესწიროს, რათა მიღებული იყოს იგი უფლის მიერ. თავზე დაადოს ხელი სრულად დასაწველს და მიღებული იქნება მსხვერპლი მის ცოდვათა გამოსასყიდად. დაკლას მოზვერი უფლის წინაშე და შესწიროს აარონის ძეებმა, მღვდლებმა და აბკურონ სისხლის სამსხვერპლოს ირგვლივ, რომელიც საკრებულოს კარვის შესასვლელთანაა. გაატყაოს სრულად დასაწველი მსხვერპლი და ნაწილებად დაჭრას. დაანთონ აარონ მღვდლის ძეებმა ცეცხლის სამსხვერპლოზე და დააწყონ ცეცხლზე შეშა და განალაგონ აარონის ძეებმა, მღვდლებმა ეს ნაწილები, თავი და ქონი შეშაზე, რომელიც ცეცხლზეა, სამსხვერპლოზე. მისი შიგნეული და წვივები წყლით გარეცხოს, სამსხვერპლოზე დაწვას მღვდელმა ყველაფერი. სრულად დასაწველია ეს, საცეცხლოა, კეთილსურნელება აუფლისთვის. თუ ფარიდან იქნება მისი სრულად დასაწველი შესაწირი, ცხვარიან თხა, შესწიროს უნაკლო მამალი. დაკლას იგი სამსხვერპლოს ჩრდილო მხარეს უფლის წინაშე და მოაპკურონ აარონის ძეებმა, მღვდლებმა, მისი სისხლის სამსხვერპლოს ირგვლივ. დაჭრას იგი ნაწილებად და დააწყონ აარონის ძეებმა, მღვდლებმა ეს ნაწილები თავიანად და ქონიანად შეშაზე, რომელიც ცეცხლზეა, სამსხვერპლოზე. შიგნეული და წვივები წყლით გარეცხოს და დაწვას მღვდელმა ყველაფერი სამსხვერპლოზე. სრულად დასაწველია ეს, საცეცხლოა, კეთილსურნელებაა უფლისთვის. თუ უფლისთვის სრულად დასაწველი მსხვერპლი ფრინველი იქნება, მაშინ შესწიროს გვრიტიან მდრადის ხუნდები. მოიტანოს იგი მღვდელმა სამსხვერპლოსთან, თავი წარკვეთოს და დაწვას სამსხვერპლოზე. მისი სისხლი კი სამსხვერპლოს კედელს მიაწუროს. მოაცალოს ჩიჩახვე ბუმბულიანად და დააგდოს სამსხვერპლოსთან, აღმოსავლეთით, ნაცრის ადგილზე. გადაუმტრიოს ფრთები, ოღონდ არ გააცალოს და დაწვას იგი მღვდელმა სამსხვერპლოზე, შეშაზე, რომელიც ცეცხლზეა. სრულად დასაწველია, საცეცხლოა, კეთილსურნელებაა უფლისათვის. თავი მეორე. როცა ვინმე პურეულ მსხვერპლს წირავს უფალს, გამტკიცული ფქვილი იყოს მისი შესაწირი. ზეთი დაასხას ზეთ და საკმეველი დაადოს და მიიტანოს აარონის ძეებთან, მღვდლებთან, აიღოს სავსე პეშვი გამტკიცული ფქვილი ზეთი საკმეველთან ერთად და დააკმიოს მღვდელმა მისი მოსაგონარი წილი სამსხვერპლოზე საცეცხლო შესაწირად, კეთილსურნელებად უფლისთვის. მონარჩენი კი პურეული ძღვენიდან აარონისა და მისი ძეებისთვის იყოს. ეს წმიდათა წმიდაა უფლის საცეცხლო მსხვერპლიდან. თუ თონეში გამომცხვარ პურს შესწირავ მსხვერპლად, გამტკიცული, უსაფუარო, ზეთში აზელილი ფქვილისგან იყოს პურები და ფუნთუშები, უსაფუარო და ზედნაცხები. თუ შენი შესაწირი ტაფაზია გამომცხვარი, მაშინ გამტკიცული, ზეთში აზელილი, უსაფუარო ფქვილისგან უნდა იყოს. დააქუცმაცე და ზეთი მოასხი, ესაა პურეულის შესაწირი. თუ ქვაბიდანაა შენი პურეულის შესაწირი, ზეთიანი გამტკიცული ფქვილით უნდა მომზადდეს. მიიტანი ამათგან უფლისთვის გაკეთებული ძღვენი, წარუდგინე იგი მღვდელს და შესწირავს მას სამსხვერპლოზე. აიღებს მღვდელი ძღვენისგან მის მოსაგონარ წილს და დააკმევს სამსხვერპლოზე. საცეცხლო შესაწირია ეს, საამოკეთილსურნელება უფლისთვის. პურეული ძღვენიდან მონარჩენი აარონსა და მის შვილებს ეკუთვნის. წმიდათა წმიდაა ეს უფლის საცეცხლო მსხვერპლიდან. პურეულის არც ერთი ძღვენი, რომელსაც შესწირავთ უფალს, საფუარით არ უნდა იყოს მომზადებული, რადგან არც საფუარი, არც თაფლი არ უნდა დაიწვას საცეცხლო მსხვერპლად უფლისთვის. პირველ ნაყოფთა მსხვერპლად შესწირეთ ისინი უფალს და სამსხვერპლოზე არ აიტანოთ საამოკეთილსურნელებად. შეაზავე მარილით ყოველი პურეული ძღვენი,
ნუმც მოგეკლოს შენი ღმერთის აღთქმის მარილი შენი წვენისთვის, ყოველ შენს შესაწირთან ერთად შესწირე მარილი. თუ პირველ მოწეულ თავთავთაგან შესწირავ უფალს პურეულის წვენს, ცეცხლზე მოხალული მარცვალი და ღერღილი შესწირე შენი პირველ მოწეული ნაყოფებისგან. დაასხი ზეთი და დაადე საკმეველი, ესაა პურეულის შესაწირი. დააკმიოს მღვდელმა დაღერღილი და ზეთიანი მარცვლების მოსაგონარი წილი მთელ საკმეველთან ერთად, ესაა საცეცხლო მსხვერპლი უფლისათვის. თავი მესამე. თუ სამშვიდობო შესაწირია მსხვერპლი და თუ მსხვილფეხას სწირავს, ხარსან ფურს, უმანკო შესწიროს უფლის წინაშე. თავზე დაადოს ხელი თავის შესაწირს და დაკლას საკრებულო კარვის შესასვლელთან. და აარონის ძეებმა, მღვდლებმა მოაპკურონ სისხლის სამსხვერპლო სირკვლივ. შესწიროს უფალს სამშვიდობო შესაწირის მსხვერპლისგან, საცეცხლო შესაწირად, ქონი, რომელიც შიგნეულს ფარავს და მთელი ქონი, რაც შიგნეულობაზია. ორივე თირკმელი და ქონი, რომელიც მათაკრავს, რომელიც ფერდებზია. მოაცილოს ქონის ფენა ღვიძლს და თირკმელებს. დააკმიონ იგი აარონის ძეებმა სამსხვერპლოზე, სრულად დასაწველთან ერთად, რომელიც ცეცხლზე, შეშის ზემოთდევს. ეს არის საცეცხლო მსხვერპლი, კეთილსურნელებად უფლისთვის. თუ ფარიდან იქნება მისი მსხვერპლი, სამშვიდობო შესაწირად უფლისთვის, უმანკო მამალიან დედალი შესწიროს. თუ კრავს წირავს, შესწიროს იგი უფლის წინაშე. თავზე დაადოს ხელი თავის შესაწირს და დაკლას საკრებულო კარვის შესასვლელთან. მოაპკურონ ააარონის ძეებმა, მღვდლებმა, სისხლის სამსხვერპლო სირკვლივ. სამშვიდობო შესაწირის მსხვერპლისგან შესწიროს საცეცხლო შესაწირად უფალს. მისი ქონი, მთელი დუმა, თეძოსთავამდე მოაცილოს იგი. ქონი, რომელიც ფარავს შიგნეულს და მთელი ქონი, რომელიც შიგნეულობაზია. ორივე თირკმელი და ქონი, რომელიც მათაკრავს, რომელიც ფერდებზია. მოაცილოს ქონის ფენა ღვიძლს და თირკმელებს და დააკმიოს იგი მღვდელმა სამსხვერპლოზე. ეს არის საცეცხლო საზრდო, შესაწირი უფლისთვის. თუ თხაა მისი შესაწირი, შესწიროს იგი უფლის წინაშე. თავზე დაადოს ხელი თავის შესაწირს და დაკლას საკრებულო კარვის შესასვლელთან და მოაპკურონ ააარონის ძეებმა, მღვდლებმა, სისხლის სამსხვერპლო სირკვლივ. შესწიროს საცეცხლო შესაწირად უფალს სამშვიდობო შესაწირის მსხვერპლისგან. ქონი, რომელიც შიგნეულს ფარავს და მთელი ქონი, რომელიც შიგნეულობაზია. ორივე თირკმელი და ქონი, რომელიც მათაკრავს, რომელიც ფერდებზია. მოაცილოს ქონის ფენა ღვიძლს და თირკმელებს. დააკმიოს ეს მღვდელმა სამსხვერპლოზე. ეს არის საცეცხლო საზრდო, კეთილსურნელება, მთელი ქონი უფლისაა. სამარადისო წესია ეს თქვენს თაობებში, ყველგან, სადაც კი იცხოვრებთ. არავითარი ქონი და სისხლი არ ჭამთ. თავი მეოთხე. ასე უთხრა უფალმა მოსეს. უთხარი ისრაელის შვილებს. თუ უნებლიეთ შესწოდავს ვინმე და ისეთ რაიმეს ჩაიდენს, რისი გაკეთებაც აკრძალული აქვს უფალს, თუ ცხებული მღვდელი შესწოდავს და გარევს ხალხს დანაშაულში, შესწიროს უბიწო მოზვერი უფალს თავისი ცოდვისთვის, რომლითაც შესწოდა, ცოდვის მსხვერპლად, და მიიყვანოს მოზვერი საკრებულო კარვის შესასვლელთან უფლის წინაშე. ხელი დაადოს მოზვერს თავზე და დაკლას უფლის წინაშე. აიღოს ცხებულმა მღვდელმა მოზვრის სისხლიდან და მიიტანოს იგი საკრებულო კარავში. ჩააწოს მღვდელმა თითი სისხლში და შვიდჯერ მოასხუროს იგი საწმიდრის ფარდის წინ უფლის წინაშე. რქებზე მოაპკუროს სისხლი მღვდელმა უფლის წინაშე საკმევლის სამსხვერპლოს, რომელიც საკრებულო კარავშია, ხოლო მოზვრის დანარჩენი სისხლი სრულად დასაწველი სამსხვერპლოს საძირკველზე დაღვაროს, რომელიც საკრებულო კარვის შესასვლელთანაა, და ამოიღოს ცოდვისთვის შეწირული მოზვრის მთელი ქონი, რომელიც შიგნეულს ფარავს და მთელი ქონი, რომელიც შიგნეულზია, ორივე თირკმელი და ქონი, რომელიც მათაკრავს, ქონი ფერდებზე და აპკი ღვიძლზე, თირკმელი თურთა მოიგვეთოს, ისე როგორც მოზვერი შეიწირა მსხვერპლად სამშვიდობო შესაწირისთვის, სრულად დასაწველის სამსხვერპლოზე დააკმევს მათ მღვდელი, ხოლო მოზვრის ტყავი,
მთელი მისი ხორცი, თავფეხი, შიგნეული და განავალი გაიტანოს მთლიანი მოზვერი ბანაკის გარეთ, სუფთა ადგილზე, სადაც ნაცარი იყრება და ცეცხლით დაწვას შეშაზე, ნაცრის გადასაყრელზე უნდა დაიწვას იგი. თუ შეცდაუნებლიეთ ისრაელის მთელი კრებული და დაიფარება ეს საქმე კრებულისგან, თუ ისეთი რამ ჩაიდინეს, რისი გაკეთებაც აკრძალული აქვს უფალს და დადანაშაულდნენ, როდესაც გამომჭღამდება ცოდვა, რომლითაც შესცოდეს, და ეს შესწიროს კრებულმა მოზვერი ცოდვის მსხვერპლად და მიიტანოს იგი საკრებულო კარვის წინ. თავზე დაადონ მოზვერს ხელი თემის უხუცესებმა უფლის წინაშე და დაიკლას მოზვერი უფლის წინაშე და შეიტანოს ცხებულმა მღვდელმა მოზვრის სისხლიდან საკრებულო კარავში. ამოაწოს მღვდელმა თითი სისხლში და შვიდჯერ მოასხუროს ფარდებს უფლის წინაშე. რქებზე მოაპკუროს სისხლი სამსხვერპლოს, რომელიც საკრებულო კარავშია. მთელი მონარჩენი სისხლი კი დაღვაროს სრულად დასაწველის სამსხვერპლოს საძირკველზე, რომელიც საკრებულო კარვის შესასვლელთანაა. ამოიღოს მთელი მისი ქონი და დააკმიოს სამსხვერპლოზე. ისე გაამზადოს ეს მოზვერი, როგორც ცოდვისთვის შესაწირი მოზვერი გაამზადა. გამოისყიდის მათ მღვდელი და ნაპატიები იქნებია. გაიტანოს მოზვერი ბანაკის გარეთ და დაწვას, როგორც პირველი მოზვერი დაწვა. ეს კრებულის ცოდვის გამოსასყიდი მსხვერპლია. თუ მთავარი შესცოდავს და უნებლიეთ ისეთ რაიმეს ჩაიდენს, რისი გაკეთებაც აკრძალული აქვს უფალს, მის ღმერთს და დააშავებს, მერე კი მიხვდება თავის ცოდვას, რომლითაც შესცოდა, მიიტანოს თავისი შესაწირი უნაკლო ვაცი, დაადოს ვაცს თავზე ხელი და დაკლას იმ ადგილზე, სადაც სრულად დასაწველი იკვლება უფლის წინაშე. ცოდვის მსხვერპლია იგი. აიღოს მღვდელმა ცოდვის მსხვერპლის სისხლიდან თითით და რქებზე მოაპკუროს სრულად დასაწველის სამსხვერპლოს. მისი სისხლის მონარჩენი კი სრულად დასაწველის სამსხვერპლოს საძირკველზე დაღვაროს. სამსხვერპლოზე დააკმიოს მთელი მისი ქონი, როგორც სამშვიდობო შესაწირის ქონი. გამოისყიდის მღვდელი მის ცოდვას და ეპატიება. თუ უბრალო ხალხიდან შესცოდავს ვინმე უნებლიეთ, ისეთ რაიმეს ჩაიდენს, რისი გაკეთებაც აკრძალული აქვს უფალს, მის ღმერთს და დააშავებს, მერე კი მიხვდება თავის ცოდვას, რომლითაც შესცოდა, მიიტანოს შესაწირი, დედალი უნაკლოდ ხა თავისი ცოდვისთვის, რომლითაც შესცოდა, თავზე დაადოს ხელი ცოდვის მსხვერპლს და დაკლას სრულად დასაწველის ადგილზე. თითით აიღოს მღვდელმა მისი სისხლიდან და რქებზე მოაპკუროს სრულად დასაწველის სამსხვერპლოს, მთელი მისი მონაჩენი სისხლი კი სამსხვერპლოს საძირკველზე დაღვაროს. დააცალოს მღვდელმა ქონი, როგორც სამშვიდობო შესაწირს ააცალა და სამსხვერპლოზე კეთილსურნელებად დააკმიოს უფლისთვის. გამოისყიდის მას მღვდელი და ეპატიება ცოდვა. თუ კრავს მიიტანს ცოდვის მსხვერპლად, უნაკლო დედალი იყოს, თავზე დაადოს ხელი ცოდვის მსხვერპლს და დაკლას ცოდვის მსხვერპლად იმ ადგილზე, სადაც სრულად დასაწველს კლავენ. აიღოს მღვდელმა თითით ცოდვის მსხვერპლის სისხლისგან და რქებზე მოაპკუროს სრულად დასაწველის სამსხვერპლოს. მთელი მისი მონარჩენი სისხლი კი სამსხვერპლოს საძირკველზე დაყვაროს. დააცალოს მთელი ქონი, როგორც სამშვიდობო შესაწირის კრავს ააცალა და დააკმიოს მღვდელმა იგი უფლის სამსხვერპლოზე საცეცხლო შესაწირად. გამოისყიდოს მისთვის მღვდელმა ცოდვა, რომლითაც შესცოდა და ეპატიება. თავი მეხუთე. თუ შესცოდა ვინმე იმით, რომ გაიგონა ფიცის ღმა, ან მოწმე იყო, ან იხილა, ან იცოდა და არ განაცხადა, იტვირთებს ცოდვას, ან ვინმე, რომ შეეხოს რაიმე უწმიდურ საგანს, არაწმინდა ცხოველის მძორს, ან არაწმინდა საქონლის მძორს, ან არაწმინდა ქვეწარმავლის მძორს, რომც არ იცოდეს ეს, იგი მაინც არაწმინდა და დამნაშავია. ან რომ შეეხოს ადამიანის უსუფთაობას, რა უსუფთაობანიც არ უნდა იყოს, რითაც უწმინდურდება კაცი და ეს არ იცოდეს მან, როდესაც გაიგებს ამას, დამნაშავია. ან ვინმემ, რომ მოუფიქრებლად დაიფიცოს საბოროტოდან სასიკეთოდ,
ყველაფერს, რასაც მოუფიქრებლად გამოთქვამს ადამიანი ფიცით, და ეს დაფარული იყო მისგან და მერე გაიგებს, დამნაშავია იგი ერთ-ერთ მათგანში. და თუ დამნაშავია ერთ-ერთ მათგანში, უნდა აღიაროს, რა შეცოდა, და მიუყვანოს უფალს დანაშაულის მსხვერპლი ჩადენილი ცოდვის გამო, დედალი ცხვარიან თიგანი ცოდვის მსხვერპლად, და შესწირავს მღვდელი ჩადენილი ცოდვის გამოსასყიდად. და თუ ხელი არ მიუწვდება ცხვარზე, მიიტანოს უფლისთვის მსხვერპლად, თავისი ცოდვის გამოსასყიდად, ორი გვრიტიან მტრედის ორი ხუნდი, ერთი ცოდვის მსხვერპლად, მეორე სრულად დასაწველად. მიიტანოს ისინი მღვდელთან, და ჯერ ცოდვისთვის შესაწირი შესწიროს მღვდელმა, კისერი გადაუგრიხოს, მაგრამ თავი არ მოაცალოს. მიასხუროს სამსხვერპლოს კედელს ცოდვისთვის შესაწირის სისხლი, დანარჩენი სისხლი კი სამსხვერპლოს საძირკვეზე დაწრიტოს. ეს ცოდვის შესაწირია. მეორე კი წესისამებრ უნდა გაამზადოს სრულად დასაწველად და გამოისყიდის მღვდელი მის ცოდვას, რომლითაც შესცოდა და ეპატიება. და თუ ხელი არ მიუწვდება ორ გვრიტზე ან ორ მტრედის ხუნდზე, მიიტანოს შესაწირად, რადგან შესცოდა, გამტკიცული პურის ფქვილის ეფის მიათედი ნაწილი. არ დაასხას მასზე ზეთი, და ნუ დაადებს გუნდრუკს, რადგან ეს ცოდვისგან განსაწმედი შესაწირია. მიიტანოს იგი მღვდელთან, აიღოს მისგან მღვდელმა სავსე პეშვი, როგორც მოსაგონარი ნაწილი და დააკმიოს სამსხვერპლოზე უფლის საცეცხლო შესაწირად. ეს ცოდვის შესაწირია. და გამოისყიდის მღვდელი ცოდვიდან, რითაც შესცოდა და ეპატიება, რაც დარჩება მღვდელს ეკუთვნის, როგორც წვენი. ასე ელაპარაკა უფალი მოსეს. თუ ვინმე დააშავებს და უნებლიეთ შესცოდავს უფლისთვის მიძღვნილის წინააღმდეგ, შესწიროს უფალს ფარიდან გამოყვანილი საღი ვერძი დანაშაულის გამოსასყიდად, შენი შეფასებით, ვერცხლის შეკელით, საწმიდრის შეკელით, დანაშაულისთვის შესაწირად, და რომელი სიწმიდის მიმართაც შესცოდა, გადაიხადოს და მეხუთედიც დაუმატოს და მისცეს მღვდელს, და გამოისყიდის მღვდელი მის დანაშაულს ვერძით, გამოსასყიდის შესაწირით და მიეტევება. და თუ ვინმე შესცოდავს და ჩაიდენს რამეს უფლის რომელიმე მცნების წინააღმდეგ, რაც არ უნდა ჩადენილიყო და არ იცოდა, დამნაშავია იგი და თავის ცოდვას ატარებს. მიიტანოს მღვდელთან უნაკლო ვერძი წვრილფეხა საქონლიდან, შენ შეფასებით, დანაშაულის შესაწირად, და გამოისყიდის მღვდელი მის შეცოდებას, რითაც შეცოდა და არ იცოდა და ეპატიება. დანაშაულის შესაწირია ეს უფლის წინაშე, რა დანაშაულიც ჩაიდინა. თავი მეექვსე. და უთხრა უფალმა მოსეს: თუ შესცოდავს ვინმე, იმ უხთლებს უფლის წინაშე და უპატიოსნოდ მოექცევა თავის მოყვას, უარ სიტყვის შესანახად ან გირაუდ მიცემულ ნივთზე, ან მოსტაცებს რასმე, ან გაძარცვავს თავის მოყვას, ან იპოვნის დაკარგულს, მაგრამ იუარებს, ან ცრუდ დაიფიცებს რაიმეზე, რასაც ადამიანის ჩადის და სცოდავს, თუ ასე მოიქცა და დადანაშაულდა, დაე დააბრუნოს მიტაცებული, რაც მიიტაცა, ან გაძარცვული, ან მიბარებული, რაც მიაბარეს, ან დაკარგული, რაც იპოვა, ნებისმიერი რამ, რისთვისაც ცრუდ დაიფიცა, სრულად უნდა აანაზღაუროს და მეხუთედიც დაუმატოს იმას, ვისაც ეკუთვნის, მისი დანაშაულის აღიარების დღეს. თვითონ კი მიიტანოს უფალთან ფარის უნაკლო ვერძი, შენი შეფასებით, როგორც დანაშაულის შესაწირი მღვდელთან, გამოისყიდის მას მღვდელი უფლის წინაშე და ეპატიება მას ყოველივე, რაშიც დადანაშაულდა. უთხრა უფალმა მოსეს: უბრძანე აარონსა და მის ძეებს, ეს არის თქო სრულად დასაწველის რჯული. სამსხვერპლოს კოცონზე უნდა იდოს მთელი ღამე, დილამდე. მუდმივად ენთოს მასზე სამსხვერპლოს ცეცხლი. შეიმოსოს მღვდელმა სელის სამოსელი და ქვედა საცვალით სელისვე ჩაიცვას. აიღოს ფერფლი სამსხვერპლოდან, სადაც სრულად დასაწველი დაწვა ცეცხლმა და მიუდოს იგი სამსხვერპლოს. გაიხადოს სამოსელი, სხვა ჩაიცვას და გამოიტანოს ფერფლი სუფთა ადგილზე, ბანაკის გარეთ. ენთოს ცეცხლი სამსხვერპლოზე, არ ჩაქრეს. შეუკეთოს მღვდელმა შეშა ყოველ დილით და განალაგოს მასზე სრულად დასაწველი და ზედვე დააკმიოს სამშვიდობო შესაწირის ქონი.
მუდმივად გიზგიზებდეს ცეცხლის სამსხვერპლოზე, არ ჩაქრეს. ეს არის ტურეული ძღვენის რჯული. აარონის ძეებმა შესწირონ იგი უფალს, სამსხვერპლოს წინ. აიღოს მისგან პეშვით პურეული ძღვენის განტკიცული ფქვილი, ზეთი და მთელი საკმეველი, რომელიც პურეულის ძღვენზია და დააკმიოს სამსხვერპლოზე მისი მოსაგონარი წილი, საამო კეთილ სურნელებად უფლისთვის. მისგან მონარჩენი კი აარონმა და მისმა ძეებმა შეჭამონ, წმიდა ადგილზე, საკრებულო კარვის ეზოში შეიჭამოს, საფუარის გარეშე. საფუარით ნუ გამოცხვება იგი. მე მივეცი მათ ჩემი წილის სრულად დასაწველის შესაწირისგან. წმიდათა წმიდაა იგი, როგორც ცოდვისა და დანაშაულის შესაწირი. აარონის შთამომავალთაგან ყოველ მამაკაცს აქვს უფლის სრულად დასაწველ შესაწირთაგან ჭამის უფლება. სამარადისო წესია ეს თქვენთვის და ყოველი, ვინც მათ შეეხება, განიწმიდება. უთხრა უფალმა მოსეს: ესაა აარონისა და მისი ძეების შესაწირი, რომელსაც შესწირავენ უფალს მათი ცხების დღეს. მიათედიეფა გამტკიცული ფქვილისა, მუდმივ წყნად. ნახევარი დილით და ნახევარი საღამოს, ტაფაზე, ზეთში უნდა მომზადდეს, შეკაზმული ნამცხვრის წილობებად. პურეულის ძღვენივით საამო კეთილ სურნელებად შესწიროს იგი უფალს. აარონის ძეთაგან მისმა გიერცხებულმა მღვდლებმა უნდა შეასრულოს ეს. სამარადისო წესად გქონდეთ. მთლიანად უფლისთვის უნდა დაეკმიოს იგი. მღვდლის ყოველი პურეული შესაწირი მთლიანად დაეკმიოს, არ შეიჭამოს. უთხრა უფალმა მოსეს: უთხარი აარონსა და მის ძეთ, ეს არის თქო ცოდვის მსხვერპლის რჯული. იმ ადგილზე დაიკლას ცოდვის მსხვერპლიც, სადაც სრულად დასაწველი იკვლება უფლის წინაშე. წმიდათა წმიდაა იგი. მღვდელს, რომელმაც ცოდვისთვის შესწირა, შეუძლია შეჭამოს იგი. წმიდა ადგილზე შეიჭამოს, საკრებულო კარვის ეზოში. ყველა, ვინც შეეხება მის ხორცს, განიწმიდება. როცა მისი სისხლიდან სამოსელს მიესხურება, გარეცხოს იგი, სადაც მიესხურება, წმიდა ადგილზე. თიხის ჭურჭელი, რომელშიც იგი იხარშებოდა, დაიმსხურეს. ხოლო თუ სპილენძის ჭურჭელში მოიხარშა, მაშინ საგულდაგულოდ გამოიწმიდოს იგი და წყალი გამოევლოს. მღვდლების შვილთაგან ყოველ მამაკაცს შეუძლია ჭამოს მისგან. წმიდათა წმიდაა იგი. ცოდვის ყოველი შესაწირი, რომლის სისხლით საკრებულო კარავში იქნება შეტანილი საწმიდარში გამოსასყიდად, არ შეიჭამოს, ცეცხლზე დაიწყას. თავი მეშვიდე. ეს არის დანაშაულის გამოსასყიდი რჯული. წმიდათა წმიდაა იგი. იმ ადგილზე, სადაც დაკლავენ სრულად დასაწველს, დანაშაულისთვის შესაწირი დაიკლას და მოებკუროს მისი სისხლის სამსხვერპლოს ირგვლივ. შესწიროს მთელი მისი ქონი, დუმა და ქონი, რომელიც შიგნეულს ფარავს, ორივე თირკმელი და ქონი, რომელიც მათაკრავს, რომელიც ბარძაყთა კუნთებზია. მოაცილოს ქონის ფენა ღვიძლსა და თირკმელებს და დააკმიოს ისინი მღვდელმა სამსხვერპლოზე საცეცხლო შესაწირად უფლისთვის. ეს დანაშაულისთვის შესაწირია. ყოველმა მამრმა მღვდლების შვილთაგან ჭამოს იგი. წმიდა ადგილზე ჭამონ. ეს წმიდათა წმიდაა. ერთი რჯული აქვს ცოდვისთვის შესაწირს და დანაშაულისთვის შესაწირს. მღვდელს ეკუთვნის იგი, რომელიც მისი მეშვეობით გამოისყიდის. თუ ამა თუ იმ კაცის სრულად დასაწველს სწირავს მღვდელი, მაშინ ტყავის სრულად დასაწველისა, რომელიც მან შესწირა, მღვდელს ეკუთვნის. ყოველი ძღვენი პურეულისა, რომელიც თონეშია გამომწყვარი და ყველაფერი, რაც ქოთანში ან ტაფაზია დამზადებული, ეკუთვნის მღვდელს, რომელიც სწირავს. პურეულის ყოველი ძღვენი, ზეთში არეული თუ მშრალი, აარონის ყველას ძეს ეკუთვნის, როგორც ერთს, ასევე მეორესაც. ესაა რჯული სამშვიდობო შესაწირისა, რომელსაც უფალს სწირავენ. თუ სამადლობელს სწირავს, მაშინ სამადლობელის შეწირვისას შესწიროს ზეთში შესელილი უფუარი პურები და ზეთწაცხებული უფუარი ნამწყვრები და ზეთში მოზელილი წმიდა პურის ფქვილის ქადაპურები. გაფუებული პურის ნამწყვრებთან ერთად შესწიროს თავისი შესაწირი მადლობის სამშვიდობო შესაწირთან ერთად. ერთი ნაწილი თითოეული შესაწირიდან უფლისადმი
აღსამართავი იყოს. იგი ეკუთვნის მღვდელს, რომელიც სამშვიდობო შესაწირის სისხლს აბკურებს. სამადლობელი და სამშვიდობო მსხვერპლის ხორცი შეწირვის დღეს უნდა შეიჭამოს, ვილამდე არაფერი დარჩეს მისგან. თუ აღთქმით ან ნებითაა შეწირული მისი მსხვერპლი, მაშინ მისი შეწირვის დღეს შეიჭამოს, რაც მორჩება, მეორე დღესაც შეიძლება შეიჭამოს. დარჩენილი მსხვერპლის ხორცი ცეცხლში დაიწვას მესამე დღეს. თუ მესამე დღესაც შეიჭმევა, სამშვიდობო შესაწირის ხორცი არ იქნება კეთილსასურველი, არ ჩაეთვლება მის შემწირველს. საძაგლობაა იგი და ვინც შეჭამს, ცოდვას იტვირთავს. ხორცი, რომელიც რაიმე უწმინდურს შეეხო, არ უნდა შეიჭამოს, ცეცხლში დაიწვას. ვინც გაწმედილია, იმას შეუძლია ჭამოს ხორცი. ვინც წაბილწულია და შეჭამს უფლის სამშვიდობო შესაწირის ხორცს, უნდა მოიკვეთოს თავისი ხალხიდან. ვინც რაიმე არაწმიდას შეეხება, ადამიანურ სიბილწეს, ან არაწმიდა პირუტყს, ან რაიმე არაწმიდა ქვემძრომს და შეჭამს უფლის სამშვიდობო შესაწირის ხორციდან, თავისი ხალხიდან უნდა მოიკვეთოს. უთხრა უფალმა მოსეს: უთხარი ისრაელის შვილებს, არ ჭამოთ არც ხარის, არც ცხვრის და არც თხის ქონი. ლეშის ქონი და ნამხეცავის ქონი შეიძლება გამოიყენოთ ყველა საქმეში, ჭამით კი არ ჭამოთ. რადგან ვინც უფლისათვის საცეცხლო შესაწირად შეწირული პირუტყვის ქონს შეჭამს, მოიკვეთოს თავისი ხალხიდან. არავით არის სისხლი არ ჭამოთ თქვენ სადგომებში, არც ფრინველისა და არც პირუტყვისა. ყოველი სული, რომელიც შეჭამს ამა თუ იმ სისხლს, უნდა მოიკვეთოს თავისი ხალხიდან. უთხრა უფალმა მოსეს: უთხარი ისრაელის შვილებს, უფლისადმი სამშვიდობო შესაწირის შემწირველმა მიართვას თავისი შესაწირი უფალს თავისი სამშვიდობო შესაწირიდან. თავისი ხელით მიართვას საცეცხლო შესაწირი უფალს. ქონი მკერდთან ერთად მიართვას, რომ შეარხიოს მკერდი შესარხეველ შესაწირად უფლის წინაშე. დააკმევს მღუდელი ქონს სამსხვერპლოზე, მკერდი კი აარონისა და მისი ძეებისაა. მარჯვენა ბეჭი მიეცით მღუდელს, როგორც აღვლენის შესაწირი თქვენი სამშვიდობო შესაწირიდან. მარჯვენა ბეჭი ექნება ულუფად ააარონის ძეს, რომელიც სამშვიდობო შესაწირის სისხლსა და ქონს შესწირავს. რადგან შესარხეველი მკერდი და აღსავლენი ბეჭი ავიღემე ისრაელის ძეთაგან, მათ სამშვიდობო შესაწირთაგან და მივეცი ისინი ააარონ მღვდელს და მის ძეებს, საუკუნო წესად ისრაელის ძეთათვის. ეს არის წილი ააარონისა და წილი მისი ძეებისა უფლისადმი შეწირული საცეცხლო შესაწირიდან, იმ დღიდან, რაც წარდგენილ იქნენ ისინი მსახურმღვდლებად უფლის წინაშე. როგორც ბრძანა უფალმა მათთვის მისაცემად ისრაელიანთაგან მათი ცხების დღეს, ესაა საუკუნო წესი მათი თაობებისთვის. ესაა რჯული ყოვლად დასაწველისა, პურეული შესაწირის, ცოდვისათვის შესაწირის, დანაშაულის გამო შესაწირის, მიწღნისა და სამშვიდობო შესაწირისა, რომელიც სინაის მთაზე უბრძანა მოსეს უფალმა იმ დღეს, როცა უბრძანა ისრაელის შვილებს თავის მსხვერპლთა შეწირვა უფლისთვის სინაის უდაბნოში. თავი მერვე. და უთხრა უფალმა მოსეს: წაიყვანე ააარონი თავის ძეებთან ერთად და წაიღე სამოსელი, საცხებელი ზეთი, ცოდვისთვის შესაწირი მოზვერი, ორი ვერძი და კალათი ხმიადებით, და შეკრიბე მთელი თემი საკრებულო კარვის შესასვლელთან. ისე მოიქცა მოსე, როგორც უბრძანა უფალმა და შეიკრიბა თემი საკრებულო კარვის შესასვლელთან. უთხრა მოსემ თემს: ეს არის, რაც ბრძანა უფალმა შესასრულებლად. მიიყვანა მოსემ ააარონი და მისი ძენი და წყლით განბანა, კვართით შემოსა, სარტყელი შემოარტყა, მოსას ხამი შემოასხა და ეფოდი ჩამოაცვა, ეფოდის ოსტატურად ნაქარგი სარტყელი შემოარტყა და ზედ მიამაგრა, გაუკეთა სამკერდული და სამკერდულში ურიმი და თუმიმი, თავზე მიტრა დააფარა და ზედ წინა მხრიდან ოქროს ფირფიტა, წმიდა გვირგვინი დაადგა,
როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. აიღო მოსემ საცხებელი ზეთი, სცხო სავანეს და ყოველივეს, რაც მასში იყო და გაწმიდა ისინი. შვიდჯერ მოასხურა სამსხვერპლოზე და სცხო სამსხვერპლოსა და მის ყოველ ჭურჭელს და საბანელს და მის კვარცხლბეკს განსაწმედად. თავზე დაასხა აარონს საცხებელი ზეთი და სცხო მას განსაწმედად. და მოიყვანა მოსემ აარონის ძენი, კვართით შემოსა ისინი, სარტყელი შემოარტყა და ზეთ თავსაბორავები მოახვია, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. მიიყვანა ცოდვის მსხვერპლი მოზვერი და დაადეს აარონმა და მისმა ძეებმა ცოდვისათვის შესაწირ მოზვერს ხელები თავზე. როცა დაკლეს იგი, თითით აიღო მოსემ სისხლი, მოაპკურა ირგვლივ სამსხვერპლოს რქებს და განწმიდა იგი, ხოლო მონარჩენი სისხლი სამსხვერპლოს საძირკველზე დაღვარა და წმიდა ჰყო იგი. და აიღო მთელი ქონი, რაც შიგნეულზე ჰქონდა, ღვიძლის აპკი და ორივე თირკმელი თავისი ქონით და დააკმია მოსემ სამსხვერპლოზე, ხოლო მოზვერი, მისი ტყავი, ხორცი და მისი განავალი ბანაკის გარეთ დაწვა ცეცხლზე, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. მოიყვანა სრულად დასაწველი ვერძი და დაადეს აარონმა და მისმა ძეებმა ხელები თავზე. როცა დაკლეს, სამსხვერპლოს ირგვლივ მოასხურა მოსემ სისხლი. როცა ასო-ასოდ დაიჭრა ვერძი, დააკმია მოსემ თავი, ნაჭრები და ქონი. ხოლო როდესაც შიგნეული და წვივები წყლით გაირეცხა, მოსემ მთლიანად დააკმია ვერძი სამსხვერპლოზე. სასაკმევლე სრულად დასაწველი, საცეცხლო შესაწირი იყო იგი უფლისთვის, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. და მიიყვანა მეორე ვერძიც, მღლად კურთხევის ვერძი, და დაადეს აარონმა და მისმა ძეებმა ხელები თავზე. როცა დაიკლა იგი, აიღო მოსემ მისი სისხლიდან და სცხო აარონის მარჯვენა ყურის ბიბილოს, მარჯვენა ხელის ცერს და მარჯვენა ფეხის ცერს. მოყვანილ იქნენ აარონის ძენი და მათაც სცხო მოსემ სისხლი მარჯვენა ყურის ბიბილოზე, მარჯვენა ხელის ცერსა და მარჯვენა ფეხის ცერზე და მოასხურა მოსემ ეს სისხლი სამსხვერპლოს გასწვრივ, მის ირგვლივ. აიღო ქონი, დუმა, შიგნეულზე გამოკრული მთელი ქონი, ღვიძლის აპკი, ორივე თირკმელი თავისი ქონით და მარჯვენა ბეჭი. აიღო უფლის საწინაშეო ხმიადის კალათიდან ერთი ხმიადი კვერი, ზეთიანი პურის ერთი კვერი, ერთი ფუნთუშა და დააწყო ქონსა და მარჯვენა ბეჭზე. ყოველივე ეს ხელებზე დაუწყო აარონსა და მის ძედ და შესარხეველ შესაწირად შეარხია ისინი უფლის წინაშე. კვლავ აიღო მოსემ ისინი მათი ხელებიდან და ზედ დააკმია სრულად დასაწველ სამსხვერპლოზე. უფლის საცეცხლო შესაწირი იყო ეს, მღვდლად მიძღვნის კეთილსურნელოვანი შესაწირი. აიღო მოსემ მკერდი და შესარხეველ შესაწირად შეარხია იგი უფლის წინაშე. მღვლად კურთხევის ვერძიდან მოსეს წილი იყო იგი, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. აიღო მოსემ საცხებელი ზეთი და სისხლი, რომელიც სამსხვერპლოზე იყო და აარონსა და მის სამოსელს, მის ძეებსა და მათ სამოსელს მოაპკურა და გაწმინდა აარონი და მისი სამოსელი, მისი ძენი და მათი სამოსელი. უთხრა მოსემ აარონსა და მის ძედ, მოხარშეთ ეს ხორცი საკრებულო კარვის შესასვლელთან და ჭამეთ იქ ხმიადთან ერთად, რომელიც მღვდლად კურთხევისთვის წამოღებულ კალათაშია, როგორც ნაბრძანები მაქვს. აარონმა და მისმა ძეებმა ჭამუ, ხოლო ხორცისა და პურის ნარჩენი ცეცხლში დაწვით. შვიდი დღე და ღამე ნუ გამოხვალ საკრებულო კარვის კარვიდან, ვიდრე არ შესრულდება მღვდლად მიძღვნის დღეები, რადგან შვიდ დღეს უნდა სრულდებოდეს თქვენი მიძღვნა. როგორც დღეს აღსრულდა, ასე ბრძანა უფალმა თქვენი გამოსყიდვა. დარჩით საკრებულო კარვის შესასვლელში შვიდი დღე და ღამე და შეასრულეთ უფლის სამსახური, რათა არ დაიხოცოთ, რადგან ასე მიბრძანა უფალმა. ყოველივე აღასრულეს აარონმა და მისმა ძეებმა, რაც მოსეს მეშვეობით ბრძანა უფალმა. თავი მეცხრე. მერვე დღეს მოუხმო მოსემ აარონს, მის ძეებსა და ისრაელის უხუცესებს.
უთხრა აარონს: მოიყვანე შენთვის მოზერი ცოდვის მსხვერპლად და ვერძის სრულად დასაწველად, ორივე უნაკლო და შესწირე უფლის წინაშე. და ასე უთხარი ისრაელის შვილებს: მოიყვანეთ თიკანი ცოდვის მსხვერპლად, ერთწლიანი მოზვერი და კრავი, ორივე უნაკლო, სრულად დასაწველად. მოზვერი და ვერძი სამშვიდობო შესაწირად, რათა უფლის წინაში აღასრულოთ მსხვერპლ შეწირვა და პურეულის წვენი ზეთში აზელილი, რადგან დღეს გამოგეცხადებათ უფალი. მოიყვანეს საკრებულო კარვის წინ, რაც ბრძანა მოსემ. მიახლა მთელი თემი და დადგა უფლის წინაშე. თქვა მოსემ: აი რისი გაკეთება გიბრძანათ უფალმა, რომ გამოგეცხადოთ უფლის დიდება. უთხრა მოსემ აარონს: მიუახლოვდი სამსხვერპლოს და შესწირე შენი ცოდვის მსხვერპლი და შენი სრულად დასაწველი და გამოისყიდე შენი თავი და შენი ხალხი და მიიტანე ხალხის შესაწირი და გამოისყიდე ისინი, როგორც ბრძანა უფალმა. მიუახლოვდა აარონი სამსხვერპლოს და დაკლა მოზვერი თავისი ცოდვის გამოსასყიდად და მიუტანეს აარონის ძეებმა სისხლი მამას. თითია მოაწო მან სისხლში და მოასხურა სამსხვერპლოს რქებზე, ხოლო დანარჩენი სისხლი სამსხვერპლოს საძირკველთან დაყარა. ცოდვისთვის შესაწირის ქონი, თირკმელები და ღვიძლის საბკი სამსხვერპლოზე დააკმია, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს, ხოლო ხორცი და ტყავი ბანაკის გარეთ დაწვა ცეცხლში. დაკლა სრულად დასაწველი და მიართვეს აარონის ძეებმა სისხლი და მოაპკურა იგი სამსხვერპლოს სირგული. ნაჭრებად მიუტანეს სრულად დასაწველი თავთან ერთად და დააკმია სამსხვერპლოზე. გარეცხა შიგნეული, წვივები და დააკმია სრულად დასაწველთან ერთად სამსხვერპლოზე. მიიტანა ხალხის შესაწირი, აიყვანა თხა ხალხის ცოდვის მსხვერპლად, დაკლა და შესწირა ცოდვის მსხვერპლის მსგავსად. მიიტანა სრულად დასაწველი და აღასრულა რჯულის სამებრ. დილის სრულად დასაწველის გარდა პურეულის წვენი მიიტანა, აივსო ხელი და დააკმია სამსხვერპლოზე. დაკლა მოზვერი და ვერძი სამშვიდობო შესაწირად ხალხისთვის და მიართვეს აარონის ძეებმა სისხლი და მოაპკურა იგი სამსხვერპლოს ირგვლივ. მიუტანეს მოზვრისა და ვერძის ქონი, დუმა და შიგნეულის ქონი, თირკმელები და ღვიძლის საბკი. დაადეს ქონი მკერდზე და დააკმია მან ქონი სამსხვერპლოზე. შერხევით შეარხია აარონმა უფლის წინაშე მკერდი და მარჯვენა ბეჭი, როგორც უბრძანა მოსემ, და აღაპყრო აარონმა ხელები ხალხისკენ, აკურთხა ისინი და ჩამოვიდა ძირს ცოდვისთვის შესაწირის, სრულად დასაწველისა და სამშვიდობო შესაწირის შეწირვის შემდეგ. შევიდნენ მოსე და აარონი საკრებულო კარავში, გამოვიდნენ და აკურთხეს ხალხი და გამოეცხადა უფლის დიდება მთელ ხალხს. გამოვიდა ცეცხლი უფლისაგან და დაწვა სამსხვერპლოზე სრულად დასაწველი და ქონი. იხილა მთელმა ხალხმა, ყიჟინა დასცა და პირქვე დაემხო. თავი მეათე. აიღეს ნადაბმა და აბიხუმ, აარონის ძეებმა თავისი საცეცხლურები. ჩადეც შიგ ცეცხლი, დაადეს ზედ საკმეველი და უცხო ცეცხლი მიიტანეს უფლის წინაშე, რაც არ იყო ნაბრძანები. გამოვიდა ცეცხლი უფლისგან, შთანთქა ისინი და დაიხოცნენ უფლის წინაშე. უთხრა მოსე აარონს: ესაა, რასაც ამბობდა უფალი. წმინდად უნდა მომებყრას, ვინც მომიახლოვდება და განვდიდდები მთელი ხალხის წინაშე. და დადუმდა აარონი. მოუხმო მოსემ მიშაელს და ელცაფანს, აარონის ბიძის, ყუზიელის ძეებს და უთხრა მათ: მიდით და საწმიდრიდან ბანაკის გარეთ გაიტანეთ თქვენი ძმები. მივიდნენ და გაიტანეს ისინი თავიანთი კვართებით ბანაკის გარეთ, როგორც თქვა მოსემ. უთხრა მოსემ აარონს და მის ძეებს, ელიაზარსა და ითამარს: ნუ გაიშიშვლებთ თავებს და სამოსელს ნუ შემოიგლეჯთ, რათა არ დაიხოცოთ და არ განრისხდეს უფალი მთელ თემზე. თქვენმა ძმებმა და ისრაელის მთელმა სახლმა კი იგლოვოს მათი დაწვა ცეცხლში, რომელიც უფლისგან აღენთო. ნუ გამოსცდებით საკრებულო კარვის შესასვლელს, რათა არ დაიხოცოთ, რადგან უფლის ზეთით ხართ ცხებულნი და მოიქცნენ მოსეს სიტყვის სამებრ. უთხრა უფალმა აარონს:
ვინოსა და მაგარ სასმელებს ნუდალევთ შენ და შენი ძენი საკრებულო კარავში შესვლისას, რათა არ დაიხოცოთ. საუკუნო წესად გექნებათ ეს თაობიდან თაობებში, რათა განასხვაო წმიდა და უწმიდური, ბინძური და სუფთა, და შეგეძლოს ისრაელის შვილებისთვის ყველა იმ წესის სწავლება, რომელიც მოსეს მეშვეობით აქვს უფალს ნათქვამი, და უთხრა მოსემ აარონსა და მის გადარჩენილ შვილებს, ელიაზარსა და ითამარს. აიღეთ პურეულის შესაწირი, რაც უფლის სრულად დასაწველის შესაწირიდან დარჩა, და ჭამეთ საფუარის გარეშე სამსხვერპლოსთან, რადგან წმიდათა წმიდაა იგი. წმიდა ადგილზე ჭამეთ უფლის საცეცხლო შესაწირთაგან, რადგან შენი და შენი ძეების წილია ეს, რადგან ასე მაქვს ნაბრძანები. სუფთა ადგილზე ჭამეთ შესარხეველი მკერდი და აღსამართი ბეჭი, შენ და შენთან ერთად შენმა შვილებმა, რადგან შენი და შენი შვილების წილია ეს, ისრაელიანთა სამშვიდობო შესაწირების მსხვერპლთაგან. აღსამართი ბეჭი და შესარხეველი მკერდი ქონის საცეცხლო შესაწირთან ერთად უნდა მიიტანონ, რათა შეარხიონის უფლის წინაშე, შესარხეველ შესაწირად, და იქნება ეს შენთვის და შენი ძეებისთვის სამარადისო წესად, როგორც აქვს ნაბრძანები უფალს. გულმოდგინედ ეძებ და ცოდვისთვის შესაწირვაც მოსე და, აჰა, დამწვარი იყო იგი, და განრისხდა ელიაზარსა და ითამარზე, აარონის დარჩენილ ძეებზე. რატომ არ შეჭამეთ ცოდვის გამოსასხედი მსხვერპლი წმიდა ადგილზე? ხომ წმიდათა წმიდაა ის და იმისთვის მოგეცათ, რომ იტვირთოთ თემის უმართლობა, რათა გამოისყიდოთ ისინი უფლის წინაშე. აჰა, არ ყოფილა მისი სისხლი საწმინდარში შეტანილი, სწორედ იქ, წმიდა ადგილზე უნდა გეჭამათ ის, როგორც მეუბრძანე. უთხრა აარონმა მოსეს, აჰა, დღეს შესწირეს მათ თავისი ცოდვის მსხვერპლი და სრულად დასაწველი უფლის წინაშე, და ასე შემემთხვა მე, დღეს რომ მეჭამა ცოდვის მსხვერპლი, განასათნო იქნებოდა ეს უფლის თვალში. მოისმინა მოსემ და მოიწონა. თავი მეთერთმეტე. უთხრა უფალმა მოსეს და ააროს, უთხარით ისრაელის შვილებს, აი ცხოველები, რომლებიც გეჭმევათ ყველა პირუტყს შორის დედამიწაზე, ყველა პირუტყვი, რომელსაც ჩლიქი ღრმა ჭრილით აქვს გაყოფილი და საცოხნს ამოიცოხნის, შეგიძლიათ შეჭამოთ. იმათგან კი ნუ შეჭამთ, რომლებიც საცოხნს ამოიცოხნიან, მაგრამ ჩლიქი არა აქვთ გაყოფილი. აქლები, რომელიც საცოხნს ამოიცოხნის, მაგრამ ჩლიქი არა აქვს გაყოფილი, უწმინდურია თქვენთვის. ბოცვერი, რომელიც საცოხნს ამოიცოხნის, მაგრამ ჩლიქი არა აქვს გაყოფილი, უწმინდურია თქვენთვის. კურდღელი, რომელიც საცოხნს ამოიცოხნის, მაგრამ ჩლიქი არა აქვს გაყოფილი, უწმინდურია თქვენთვის. ღორი, რომელსაც ჩლიქი ღრმა ჭრილით აქვს გაყოფილი, მაგრამ საცოხნს არ ამოიცოხნის, უწმინდურია თქვენთვის. მათი ხორცი არ ჭამოთ და მათ მძორს არ შეეხოთ, უწმინდურნი არიან ისინი თქვენთვის. აი რა გეჭმევათ წყლის არსებათაგან. ყოველი, რასაც კი ფარფლი და ქერეჭი აქვს წყალში, ზღვებსა და მდინარეებში, შეგიძლიათ შეჭამოთ. ყველაფერი, რასაც ფარფლი და ქერეჭი არა აქვს ზღვებსა და მდინარეებში, წყლის ყოველი ქვეწარმავალი, ყოველი ცოცხალი არსება, რომელიც წყალშია, საძაგელია თქვენთვის. საძაგელნი იყვნენ ისინი თქვენთვის, მათი ხორცი არ ჭამოთ და მათი მძორი გძაგდეთ. ყოველს, რომელსაც არა აქვს ფარფლი და ქერეჭი წყალში, საძაგელია თქვენთვის. ესენი გძაგდეთ ფრინველთაგან, არ შეჭამოთ. საძაგელნი არიან არწივი, სვავი და ფსოვი, ძერა, შევარდენი და მათი ჯიშისანი, ყოველი ყორანი და მისი ჯიშისანი, სირაქლემა, თოლია, ქორი და მათი ჯიშისანი, კიოტა, თევზიყლაპია და ძენძერუკი, ჭოტი, ვარხვი და კოდალა, ყარყატი, ყანჩა და მათი ჯიშისანი, ოფოფი და ღამურა, ყოველი მწერი, ფრინავი თუ ოთხზე მოარული, საძაგელია თქვენთვის. ეს კი შეგიძლიათ ჭამოთ. ყოველი მფრინავი თუ ოთხზე მოსიარულე მწერი, რომელსაც მუხლიანი წვივები აქვს მიწაზე საღტომად, ესენი შეგიძლიათ ჭამოთ ამადგან. კალია და მისი ჯიშისანი, სოლამი და მისი ჯიშისანი, ხარგოლი და მისი ჯიშისანი, ხაგაბი და მისი ჯიშისანი,
ყოველი სხვა მფრინავი მწერი, რომელსაც ოთხი ფეხი აქვს, საძაგელია თქვენთვის. მათგან გაუწმიდურდებით, ყოველი, ვინც შეეხება მათ მძორს, გაუწმიდურებული იქნება საღამომდე. Და ყველამ, ვინც რამეს აიღებს მათი მძორისგან, უნდა გაირეცხოს სამოსელი. გაუწმიდურებული იქნება საღამომდე. ყოველი ცხოველი, რომელსაც გაყოფილი აქვს ჩლიქი, მაგრამ ღრმა ჭრილი არა აქვს და საცოხნს არა მოიცოხნის, უწმინდურია თქვენთვის. ყოველი, ვინც მათ შეეხება, გაუწმინდურდება. ყოველი ოთხფეხი მხეცი, რომელიც თათებზე დადის, უწმინდურია თქვენთვის. ვინც მათ მძორს შეეხება, გაუწმინდურებული იქნება საღამომდე. ვინც მათ მძორს შეეხება, გაირეცხოს სამოსელი და გაუწმინდურებული იქნება საღამომდე. უწმინდურები არიან ისინი თქვენთვის. აი რა არის მიწაზე მხოხავ ქვეწარმავალთაგან თქვენთვის უწმინდური. თხუნელა, თაგვი, ხვლიკი და მათი ჯიშისანი, ანაკა, ნიანგი, ბაყაყი, ლოკოკინა და ქამელეონი. ესენია თქვენთვის უწმინდურნი ქვეწარმავლებში. ვინც მათ მძორს შეეხება, გაუწმინდურებული იქნება საღამომდე. და ყველაფერი, რასაც რომელიმე მათგანის მძორი დაეცემა, გაუწმინდურდება. ხის რაიმე ჭურჭელი, ან სამოსელი, ან ტყავი, ან ტომარა და ნებისმიერი საგანი, რომელიც საქმეში გამოიყენება, ჩაშვებულ უნდა იქნას წყალში და იქნება უწმინდური საღამომდე, მერე კი განიწმიდება. ყოველგვარი თიხის ჭურჭელი, რომელშიც რომელიმე იმათგანი ჩავარდება და ყველაფერი, რაც მასშია, გაუწმინდურდება და უნდა დაამსხვრიოთ. ყოველი საჭმელი, რომელიც იჭმევა და მასში ასეთი ჭურჭლიდან შეაღწია წყალმა, გაუწმინდურდება და ყოველი სასმელი, რომელსაც სვამენ, ყოველ ასეთ ჭურჭელში გაუწმინდურდება. ყველაფერი, რაზეც დაეცემა რაიმე მათი მძორისგან, გაუწმინდურდება. თონე და ქურა უნდა დაიმსხურეს. გაუწმინდურებულნი არიან ისინი და გაუწმინდურებულნი იქნებიან თქვენთვისაც. ხოლო წყარო და ჭა, წყალსატევი დარჩება სუფთა, ხოლო ვინც მათ მძორს შეეხება, გაუწმინდურდება. და თუ რომელიმე მცენარის თესლს, რომელიც უნდა დაითესოს, დაეცა რაიმე მათი მძორისგან, სუფთაა იგი. თუ თესლს წყალი დაესხა და მათი მძორისგან რაიმე დაეცა, უწმინდური იქნება თქვენთვის. თუ ისეთი პირუტყვი მოკვდება, რომელიც გეჭმევათ და მის მძორს ვინმე შეეხება, უწმინდური იქნება საღამომდე. მისი მძორის მჭამელმა სამოსელი უნდა გაირეცხოს და იქნება უწმინდური საღამომდე. უნდა გაირეცხოს სამოსელი მისი მძორის წამღებმა და იქნება უწმინდური საღამომდე. ყოველი ქვეწარმავალი, რომელიც მიწაზე ქვემძრომობს, საძაგელია, არ უნდა შეიჭამოს. ყოველი მუცელზე მხოხავი, ყოველი ოთხზე მოარული და ყოველი მრავალფეხა ქვეწარმავალი, რომელიც მიწაზე ქვემძრომობს, არ ჭამოთ, რადგან საძაგელნი არიან. თავს ნუ წაიბილწავთ ყოველი ქვემძრომი ქვეწარმავლით და ნუ გაუწმინდურდებით მათით და ნუ იქნებით უწმინდურნი მათგან. რადგან მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი, განიწმიდეთ და იყავით წმიდები, რადგან წმიდა ვარ მე და ნუ გაიუწმინდურებთ თავს ყოველი ქვეწარმავლით, რომელიც ქვემძრომობს მიწაზე. რადგან მე ვარ უფალი, რომელმაც გამოგიყვანეთ ეგვიპტის ქვეყნიდან, რათა ვიყო თქვენს ღმერთად და იყავით წმიდა, რადგან წმიდა ვარ მე. ესა რჯული პირუტყვისა, ფრინველისა და ყოველი ცოცხალი არსებისა, რომლებიც წყალში იძვრიან და ყოველი არსებისა, რომლებიც მიწაზე ქვემძრომობენ, რათა იყოს განსხვავება უწმინდურსა და წმიდას შორის და ცხოველს შორის, რომელიც შეიძლება შეიჭამოს და ცხოველს შორის, რომელიც არ უნდა შეიჭამოს. თავი მეთორმეტე. უთხრა უფალმა მოსეს: უთხარი ისრაელიანებს, თუ დაურსულდება ქალი და შობს მამრს, უწმინდურია იგი მაშინ 7 დღეს, როგორც წიდოვანების დღეებში, უწმინდური იქნება იგი. მერვე დღეს წინა დაცვითონ ვაშ ჩუჩის ხორცი. ქალი კი 33 დღე დარჩეს განწმედის სისხლდენაში. წმიდას არაფერს შეეხოს და საწმიდარში არ შევიდეს, ვიდრე არ შესრულდება მისი განწმენდის დღენი. და თუ მდედრს შობს, მაშინ ორ კვირას იქნება უწმინდური, როგორც წიდოვანების დღეებში და 66 დღე დარჩეს განწმენდის სისხლდენაში.
როცა შესრულდება მისი განწმენდის დღენი, ძისან ასულისთვის მიუყვანოს მღვდელს ერთწლიანი კრავი სრულად დასაწველად და მტრედის ხუნდი ან გურიტი ცოდვის მსხვერპლად საკრებულო კარვის შესასვლელთან. შესწიროს იგი უფლის წინაშე, გამოისყიდოს და გასუფთავდება სისხლდენიდან. ესაა რჯული ვაჟისა და ქალის გაჩენაზე. ხოლო თუ კრავზე არ მიუწვდება ხელი, მაშინ აიღოს ორი გურიტი ან მტრედის ორი ხუნდი, ერთი სრულად დასაწველად, მეორე კი ცოდვის მსხვერპლად, გამოისყიდის მღვდელი და სუფთა იქნება. თავი მეცამეტე. ელაპარაკა უფალი მოსეს და აარონს. თუ ადამიანს სიმსივნე, სირსველი ან ლაქა გამოაჩნდება ტანზე და გადაექცევა სხეულის კანზე კეთროვან წყლულად, უნდა მიუყვანონ იგი აარონ მღვდელს ან მის ერთ-ერთ ძეს, მღვდელთაგანს. შეხედავს მღვდელი სხეულზე კანის წყლულს და თუ გათეთრებულია თმა წყლულზე და წყლულით სხეულის კანშია ჩაღრმავებული, მაშინ ეს კეთრის წყლულია. დაინახავს მას მღვდელი და შერაცხავს უწმიდურად. თუ თეთრია წყლული მისი სხეულის კანზე და პირი სხეულის კანში არა აქვს ჩაღრმავებული და არც თმაა გათეთრებული, მღვდელმა შვიდი დღით უნდა განამარტოლოს დაწყლულებული. ნახავს მას მღვდელი მეშვიდე დღეს და თუ უცვლელი დარჩა წყლული და არ გავრცელდა კანზე, მაშინ მეორედ განამარტოლოს იგი შვიდი დღით. კვლავ ნახავს მას მღვდელი მეშვიდე დღეს და თუ წყლული ძღისღა შეიმჩნევა და არც კანზე გავრცელებულა, მაშინ გაწმედილად გამოაცხადოს იგი მღვდელმა. სირსველია ეს. გაირეცხოს სამოსელი და წმიდა იქნება. მღვდლის მიერ მისი სუფთად მიჩნევის შემდეგ, თუ სირსველმა კანზე იწყო გავრცელება, მაშინ მეორე დაჩვენოს მღვდელს. თუ შეამჩნევს მღვდელი, რომ აჰა, გავრცელებულა სირსველი კანზე, მაშინ უწმინდურად შერაცხავს მას მღვდელი. ეს კეთრია. თუ კეთრის წყლული აქვს ადამიანს, მაშინ მღვდელს უნდა მიუყვანონ იგი. ნახავს მღვდელი და თუ თეთრია სიმსივნე კანზე, თმაც გათეთრებულა და სიმსივნეზეც ცოცხალი ხორც მეტია, მაშინ ძველის ძველი კეთრი ჰქონია კანზე. შერაცხავს მღვდელი უწმინდურად და არ განამარტოვებს, რადგან ის უკვე უწმინდურია. თუ გაეფურჩქნა კანზე კეთრი და დაწყლულებულ კანს თავიდან ფეხებამდე მთლიანად დაუფარავს, სადამდეც გასწდება მღვდლის თვალი, თუ დაინახავს მღვდელი, რომ მთელი სხეული დაფარა კეთრმა, მაშინ წყლული წმიდად მიიჩნიოს, თუ მთლიანად გათეთრებულია, წმიდაა იგი. როცა ცოცხალი ხორცი გამოჩნდება მასზე, უწმინდურია იგი. დაინახავს მღვდელი ცოცხალ ხორცს და უწმინდურად მიიჩნევს მას. უწმინდურია ცოცხალი ხორცი, კეთრია იგი. თუ კვლავ გათეთრდა ცოცხალი ხორცი, მაშინ მივიდეს მღვდელთან. შეხედავს მღვდელი და ნახავს, რომ გათეთრებულია წყლული. მაშინ სუფთად მიიჩნევს წყლულს, სუფთაა იგი. თუ ვინმე კანზე ჩირქოვანი მუწუკი ექნება და განიკურნება, ხოლო ჩირქოვანი მუწუკის ადგილზე თეთრი სიმსივნე ან თეთრი წითელი ლაქა დააჩნდება, მივიდეს მღვდელთან. შეხედავს მას მღვდელი. თუ პირი კანშია ჩაღრმავებული, ხოლო თმა გათეთრებულია, მაშინ უწმინდურად მიიჩნევს მას. ეს კეთრის წყლულია, ჩირქოვან მუწუკზე აყვავებული. თუ ნახავს მღვდელი, რომ არც თმაა გათეთრებული და არც წყლულია კანში ჩაღრმავებული და ნაკლებადაა შესამჩნევი, მაშინ შვიდი დღით განამარტოებს მას მღვდელი. თუ ძლიერ გავრცელდა იგი კანზე, მაშინ უწმინდურად მიიჩნევს მას მღვდელი. ეს წყლულია. თუ თავის ადგილზე რჩება ეს ლაქა და არ ვრცელდება, მაშინ ეს ჩირქოვანი მუწუკის ანთებაა. სუფთად მიიჩნევს მას მღვდელი. თუ ვინმე სიდამწვრე აქვს სხეულის კანზე და თუ შეხორცებულ სიდამწვრეზე თეთრ-წითელი ან თეთრი ლაქა აღმოაჩნდება, ნახავს მღვდელი. თუა გათეთრებული თმა ლაქაზე და პირი კანში ჩაღრმავებული, მაშინ ეს კეთრია, სიდამწვრეზე აყვავებული. უწმინდურად მიიჩნევს მას მღვდელი. კეთრის წყლულია იგი. თუ დაინახავს მღვდელი, რომ თეთრი თმა არაა ლაქაზე, არც კანშია ჩაღრმავებული და ძლივს შეიმჩნევა, მაშინ შვიდი დღით განამარტოებს მას მღვდელი. შეხედავს მას მღვდელი მეშვიდე დღეს,
თუ გავრცელდა კანზე, მაშინ უწმინდურად მიიჩნევს მას მღვდელი. ეს კეთროვანი წყლულია. თუ თავის ადგილზე დარჩა ლაქა, არ გავრცელდა კანზე და ძლივს შეიმჩნევა, მაშინ ეს სიდამწვრის სიმსიმნეა და სუფთად მიიჩნევს მას მღვდელი, რადგან ეს სიდამწვრის ანთებაა. თუ მამაკაცს ან დედაკაცს თავზე ან ლოყაზე წყლული გამოაჩნდება და ნახავს მღვდელი, რომ ღრმადაა კანში ჩამჯდარი წყლულის პირი, თმა კი მოყვითალო და თხელია მასზე, არაწმიდად მიიჩნევს მას მღვდელი. ეს ქეცია, თავის ან წვერის კეთრი. თუ ნახავს მღვდელი, რომ ჩაღრმავებული არ არის ქეცის წყლულის პირი კანში და არც შავი თმაა მასზე, შვიდი დღით განამარტოვოს მღვდელმა ქეცით დაწყლულებული. ნახავს მღვდელი წყლულს მეშვიდე დღეს და თუ არ გავრცელებულა ქეცი, არც მოყვითალო თმაა მასზე და ქეცის პირიც არაა ჩაღრმავებული კანში, მაშინ გაიპარსოს, მაგრამ ქეცით დაავადებულ ადგილს ნუ გაიპარსავს და მეორედ განამარტოვებს მღვდელი ქეცით დაავადებულს შვიდი დღით. მეშვიდე დღეს ნახავს მღვდელი ქეცს და თუ არ გავრცელებულა იგი კანზე და არც პირია ჩაღრმავებული კანში, მაშინ სუფთად მიიჩნევს მას მღვდელი. გაირეცხოს სამოსელი და სუფთა იქნება. თუ გასუფთავების შემდეგ გავრცელდა ქეცი კანზე, შეხედავს მას მღვდელი და ნახავს, რომ გავრცელდა ქეცი კანზე, მაშინ ნუღარ მოძებნის მოყვითალოთ მას, უწმინდურია იგი. თუ ხილულად დარჩა ქეცი და ზედ შავით მაამოვიდა, განკურნებულია იგი, სუფთაა და მღვდელიც სუფთად მიიჩნევს. თუ მამაკაცს ან დედაკაცს სხეულის კანზე ლაქები გამოაჩნდებათ, თეთრი ლაქები, თუ დაინახავს მღვდელი, რომ ფერმკრთალია მათი სხეულის კანზე გამოსული თეთრი ლაქები, ღიაბერის ქეცი იქნება ეს, რომელიც კანზე აყვავდა. სუფთაა იგი. თუ ვინმეს თავზე თმა გასცვივდა, ეს სიმელოტია, სუფთაა იგი. თუ წინა მხრიდან გასცვივდა თმა, მაშინ მელოტია ის, სუფთაა იგი. თუ მელოტ ან ქაჩალ ადგილზე თეთრ-წითელი წყლული გაუჩნდება, მაშინ ეს კეთრია, მელოტ ან ქაჩალ ადგილზე აყვავებული. შეხედავს მას მღვდელი და აჰა, თუ თეთრ-წითელი წყლულის სიმსივნია მელოტ ან ქაჩალ ადგილზე, ისეთივე, როგორც კეთრია ხოლმე სხეულის კანზე, მაშინ კეთროვანი კაცია ის, უწმინდურია იგი. უწმინდურად უნდა გამოაცხადოს მღვდელმა, წყლული აქვს თავზე. დაწყლულებულის სამოსი უნდა დაიხეს, თავი შიშველი უნდა ჰქონდეს, ულვაშებამდე შებურვილი უნდა იყოს და იძახოს, უწმინდური, უწმინდური. უწმინდურია მთელი დღეები, სანამ წყლული აქვს. უწმინდურია იგი, განცალკევებით იცხოვროს, თავისი სადგომის ბანაკის გარეთ. თუ კეთროვანი წყლული იქნება სამოსელზე, მატყლის ან სელის სამოსელზე, ქსელზე, სელის ან მატყლის მისაქსელზე, ტყავზე ან ტყავის რომელიმე ნაწარმზე, თუ მომწვანო ან მოწითალო წყლული იქნება სამოსელზე, ტყავზე, ქსელზე ან ტყავის რომელიმე საგანზე, მაშინ ეს კეთრის წყლულია, მღვდელს უნდა ეჩვენოს. ნახავს იგი წყლულს და განამარტოებს კეთროვანს შვიდი დღით. ნახავს წყლულს მეშვიდე დღეს და თუ გავრცელდა წყული სამოსელზე, ქსელზე, მისაქსელზე, ტყავზე ან ტყავის რომელიმე ნაწარმზე, მაშინ ეს მწვავე კეთრია, უწმინდური წყლულია იგი. უნდა დაიწვას სამოსელი, მატყლის, სელის ქსელი ან ტყავის რომელიმე საგანი, რაზეც წყლული იქნება, რადგან ეს მწვავე წყლულია, ცეცხლში უნდა დაიწვას. თუ დაინახავს მღვდელი, რომ არ გავრცელებულა წყლული სამოსელზე, ქსელზე ან ტყავის რომელიმე საგანზე, მაშინ უბრძანებს მღვდელი, გარეცხავენ იმას, რაზეც წყლულია და მეორედ განამარტოებს მას შვიდი დღით. ნახავს მღვდელი წყლულს გამორეცხვის შემდეგ და აჰა, არ იცვალა სახე წყლულმა, თუმცა არ გავრცელებულა, უწმინდურია ის, ცეცხლზე დაწვი იგი, ამოჭმულია მისი წაღმა ან უკუღმა პირი. თუ ნახავს მღვდელი, რომ ნაკლებად შესამჩნევია წყლული მისი გამორეცხვის შემდეგ, მაშინ ამოგლიჯოს იგი სამოსელიდან, ტყავიდან, ქსელიდან ან მისაქსელიდან. თუ კლავ გამოჩნდება იგი სამოსელზე, ქსელზე, მისაქსელზე ან ტყავის რომელიმე საგანზე, მაშინ აყვავებულია იგი, ცეცხლში დაიწვას, რაზეც წყლულია.
სამოსელს, ქსელს, მისაქსელს ან ტყავის რომელიმე საგანს, რომელსაც გარეცხავ და გაშორდება წყლული, გადარეცხავ ხელმეორედ და გასუფთავდება. ეს არის რჯული კეთროვან წყლულზე, მატყლის, სელის, ქსელის, მისაქსელის ტანის სამოსზე ან ტყავის რომელიმე საგანზე, მის სუფთადან უწმინდურად მისაჩნევად. თავი მეთოთხმეტე. უთხრა უფალმა მოსეს: ეს იქნება რჯული კეთროვანისთვის, მისი განწმენდის დღეს. მიყვანი გიქნას იგი მღვდელთან და გამოვა მღვდელი ბანაკის გარეთ, შეხედავს და თუ განიკურნა კეთროვანი კეთრის წყლისგან, მაშინ უბრძანებს მღვდელი, რომ მოიყვანონ ორი ცოცხალი წმიდა ფრინველი განწმენდილისთვის, კედრის ტოტი, ძოწეულის ნართი და უსუპი. უბრძანებს მღვდელი ერთი ფრინველის დაკვლას თიხის ჭურჭელში, გამდინარ წყალზე. აიყვანს ცოცხალ ფრინველს, აიღებს კედრის ტოტს, ძოწეულის ნართს, უსუპს, ამოავლებს მათ და ცოცხალ ფრინველს გამდინარე წყალზე დაკლული ფრინველის სისხლში. შვიდჯერ მოასხურებს კეთრისგან განსაწმედელს, წმიდად გამოაცხადებს მას, ცოცხალ ფრინველს კი მინდორში გაუშვებს. სამოსელი გაირეცხოს განსაწმედელმა, გაიპარსოს მთელი თმა, განიბანოს წყლით და განიწმიდება. მერე მივიდეს ბანაკში და თავისი კარვის გარეთ შვიდი დღე დაჰყოს. მეშვიდე დღეს მთლიანად გაიპარსოს თავი, წვერი, წარბები და მთელი თმა, გაირეცხოს სამოსელი, განიბანოს სხეული წყალში და განიწმინდება. მერვე დღეს აიყვანს ორ უნაკლო მამალ ბატკანს, ერთ უნაკლო წელ გამოვლილ დედალ ცხვარს, აიღებს ზეთში შეზელილ ეფის სამიათედ გამტკიცულ ფქილს პურეულ წყნად და ერთ საწყაო ზეთს. მღვდელი, რომელიც წმენდს მას, დააყენებს განსაწმედ კაცს მოტანილთან ერთად უფლის წინაშე, საკრებულო კარვის შესასვლელთან. აიღებს მღვდელი ერთ მამალ ბატკანს, შესწირავს მას დანაშაულის შესაწირად და ზეთის საწყაულს და შეარხევს მათ შესარხეველ შესაწირად უფლის წინაშე. დაკლავს მამალ ბატკანს იმ ადგილზე, სადაც ცოდვის მსხვერპლსა და სრულად დასაწველს კლავენ, საწმიდრის ადგილზე, რადგან ცოდვის მსხვერპლის მსგავსად დანაშაულის შესაწირიც მღვდელს ეკუთვნის, წმიდათა წმიდაა ის. აიღებს მღვდელი დანაშაულის შესაწირის სისხლიდან და სცხებს განწმენდილის მარჯვენა ყურის ბიბილოს, მარჯვენა ხელის ცერს და მარჯვენა ფეხის ცერს. აიღებს მღვდელი ზეთს საწყაულიდან და დაისხამს მარცხენა ხელის გულზე. ჩააწობს მარჯვენა თითს ზეთში, რომელიც მის მარცხენა ხელის გულზეა და შვიდჯერ მოაბგურებს თითით ზეთს უფლის წინაშე. სცხებს ხელის გულზე დარჩენილ ზეთს განსაწმენდის მარჯვენა ყურის ბიბილოს, მარჯვენა ხელის ცერს, მარჯვენა ფეხის ცერსა და დანაშაულის შესაწირის სისხლს. თავზე დაადებს მღვდელი ხელის გულზე დარჩენილ ზეთს განსაწმენდს და გამოისყიდის მას უფლის წინაშე. შესწიროს მღვდელმა ცოდვის გამოსაწყიდი მსხვერპლი, რათა განიწმინდოს უწმინდური მისი უწმინდურობისაგან. მერე კი სრულად დასაწველი დაკლას. აღავლენს მღვდელი სრულად დასაწველსა და პურეულ შესაწირს სამსხვერპლოზე, გამოისყიდის და განიწმინდება. თუ ღარიბია ის და არ მიუწვდება ხელი, აიყვანოს ერთი მამალი ბატკანი დანაშაულის შესაწირისთვის, შესარხევად, თავისი გამოსყიდვისთვის. ზეთში აზელილი ეფის მიათედი გამტკიცული ფქვილი პურეულ შესაწირად და საწყაო ზეთი. მტრედის ორი ხუნდი ან ორი გვრიტი, რაზეც ხელი მიუწვდება და იქნება ერთი ცოდვის მსხვერპლად, მეორე კი სრულად დასაწველად. მიიტანოს ისინი მღვდელთან განწმენდის მერვე დღეს, საკრებულო კარვის შესასვლელთან უფლის წინაშე. აიღებს მღვდელი დანაშაულის შესაწირის კრავს, საწყაო ზეთს და შესარხეველ შესაწირად შეარხევს უფლის წინაშე. დაკლავს კრავს დანაშაულის შესაწირად, აიღებს მღვდელი მისი სისხლიდან და სცხებს განწმენდილს მარჯვენა ყურის ბიბილოზე, მარჯვენა ხელის ცერზე და მარჯვენა ხელის ცერზე. დაისხამს მღვდელი ზეთს მარცხენა ხელის გულზე. შვიდჯერ მოასხურებს მღვდელი მარჯვენა თითით ზეთს, რომელიც მის მარცხენა ხელის გულზეა უფლის წინაშე. სცხებს მღვდელი განსაწმენდელს ზეთს ხელის გულიდან, მარჯვენა ყურის ბიბილოზე,
მარჯვენა ხელისა და მარჯვენა ფეხის ცერზე, დანაშაულის შესაწირის სისხლის ადგილზე, ცხებს მღვდელი განსაწმენდელს თავზე, ხელის გულზე დარჩენილ ზეთს, მის გამოსასყიდად უფლის წინაშე, შესწირავს მტრედის ხუნთთაგან ან გურიტთაგან ერთ-ერთს, რაზეც ხელი მიუწვდება განსაწმენდელს. ერთს ცოდვის მსხვერპლად, ხოლო მეორეს სრულად დასაწველად, პურეულ შესაწირთან ერთად, და გამოისყიდის მღვდელი განსაწმენდელს უფლის წინაშე. ესაა რჯული კეთროვანისთვის, რომელიც ხელმოკლე იქნება განწმენდისას. უთხრა უფალმა მოსეს და აარონს, როცა შეხვალთ ქანაანის ქვეყანაში, რომელსაც გაძლევთ სამფლობელოდ, და მოვგურიკეთროვან წყლულს, რომელიმე სახლს თქვენს სამფლობელო ქვეყანაში, წავიდეს სახლის პატრონი და ასე განუცხადოს მღვდელს, თითქოს წყლული გაჩნდა ჩემს სახლში. უბრძანებს მღვდელი და დაცლიან სახლს, სანამ მივა წყლულის სანახავად, რათა არ შეიბილწოს ყოველივე, რაც სახლშია. შემდეგ კი მივა მღვდელი სახლის სანახავად. შეხედავს წყლულს და აჰა, თუ სახლის კედლებშია იგი, მომწვანო ან მოწითალო ღრმულებად და ღრმადაა კედლის ზედაპირზე, მაშინ გამოვა მღვდელი სახლის შესასვლელთან და შვიდი დღით დაკეტავს სახლს. მიბრუნდება მღვდელი მეშვიდე დღეს და თუ ნახავს, რომ გავრცელდა წყლული სახლის კედლებზე, მაშინ გამოანგრევინებს ქვებს, რომლებშიც წყლულია და გადააყრევინებს უწმინდურ ადგილზე ქალაქ გარეთ. მოფხეკენ მთელ სახლს შიგნიდან და მოფხეკილ მტვერს ქალაქ გარეთ უწმინდურ ადგილზე გადაყრიან. აიღებენ სხვა ქვებს, ჩადგამენ იმ ქვების ადგილზე, მოიტანენ სხვა ბათქაშს და გალესენ სახლს. თუ წყლული კვლავ გამოვლინდა და აყვავდა სახლში მას შემდეგ, რაც გამოანგრიეს ქვები, მოფხიკეს და გალესეს კედლები, მივა მღვდელი და ნახავს, რომ მოდებულია წყლული სახლზე, მაშინ მწვავე კეთრია სახლში, არაწმინდაა ის. დაანგრიონ სახლი, მისი ქვები, ძელები და გაიტანონ მთელი ნალესი ქალაქ გარეთ, უწმინდურ ადგილზე. და ყოველი, ვინც იმ დროს შევა სახლში, ვიდრე დაკეტილია იგი, არაწმინდაა საღამომდე. სამოსელი უნდა გაირეცხოს იმ სახლში დაწოლილმა და პურნაჭამმა კაცმა. მაგრამ თუ შევა მღვდელი და ნახავს, რომ არ გავრცელებულა სახლზე წყლული მისი გალესვის შემდეგ, წმიდად მიიჩნევს იგი სახლს, რადგან განიკურნა წყლული. აიღებს სახლის განწმენდისთვის ორ ფრინველს, კედრის ხეს, ძოწეულ ნარცს და უსუფს. დაკლავს ერთ ფრინველს თიხის ჭურჭელში, გამდინარე წყალში. აიყვანს ცოცხალ ფრინველს, აიღებს კედრის ტოტს, ძოწეულის ნარცს, უსუფს და ამოავლებს მათ და ცოცხალ ფრინველს გამდინარე წყალზე დაკლული ფრინველის სიცხლში და შვიდჯერ მოასხურებს სახლს. განწმეთ სახლს ფრინველის სიცხლით, გამდინარე წყლით, ცოცხალი ფრინველით, კედრის ხით, უსუპით და ძოწეული ნართით. გაუშვებს ცოცხალ ფრინველს ქალაქ გარეთ მინდორში, გამოისყიდის სახლს და განიწმინდება. ეს არის რჯული კეთრის ყოველგვარი წყლულისა და ქეცისა, სამოსელისა და სახლზე მოდებული კეთრისა, სიმსიმნისა, მონისა და ლაქებისა, იმის სასწავლებლად, თუ როდის რა არის უწმინდური ან წმინდა. ეს არის კეთრის რჯული. თავი მეთხუთმეტე. უთხრა უფალმა მოსეს და აარონს, ელაპარაკეთ ისრაელის შვილებს და უთხარით, თუ ვინმეს გამონადენი ექნება სხეულიდან, უწმიდურია იგი გამონადენის გამო, აი რა არის მისი უწმიდურება. როდესაც გამონადენი იგი სხეულიდან და როდესაც უჩერდება გამონადენი სხეულში, ეს მისი უწმიდურებაა. ყოველი საწოლი, რომელზეც დაწვება ლორწო მდინარი, უწმიდურია და რაზეც დაჭდება, უწმინდურია. ვინც მის საწოლს შეეხება, სამოსელი გაირეცხოს, დაიბანოს წყლით და იქნება უწმიდური საღამომდე. ვინც იქ დაჭდება, სადაც ლორწო მდინარი იჭდა, გაირეცხოს სამოსელი, დაიბანოს წყლით და იქნება უწმიდური საღამომდე. ლორწო მდინარის სხეულის შემხებმა სამოსელი უნდა გაირეცხოს, დაიბანოს წყლით და უწმიდური იქნება საღამომდე. თუ ლორწო მდინარი გაწმიდავებულს მიაფურთხებს, გაირეცხოს მან სამოსელი, დაიბანოს წყლით და უწმიდური იქნება საღამომდე.
ყოველი დასაჯდომი, რომლითაც ლორწომდინარი მგზავრობდა, უძმიდურია. ყოველი შემხები იმისა, რაც მის ქვეშ იყო, უძმიდური იქნება საღამომდე. ყველას, ვისაც კი ლორწომდინარი შეეხება და ხელი წყალში არ ექნება დაბანილი, უნდა გაირეცხოს სამოსელი, დაიბანოს წყლით და უძმიდური იქნება საღამომდე. თიხის ჭურჭელი, რომელსაც ლორწომდინარი შეეხება, დაიმსხვრეს, ხოლო ყოველ ხის ჭურჭელში წყალი უნდა იქნას გამოვლებული. როდესაც გასუფთავდება ლორწომდინარი გამონადენისგან, გადაითვალოს შვიდი დღე გაწმენდიდან და გაირეცხოს სამოსი, გამდინარე წყალში დაიბანოს სხეული და სუფთა იქნება. აიყვანოს მერვე დღეს ორი გურიტიან მტრედის ორი ხუნდი, მივიდეს უფლის წინაშე საკრებულო კარვის შესასვლელთან და მისცეს ისინი მღვდელს, და შესწიროს მღვდელმა ერთი ცოდვის მსხვერპლად, მეორე კი სრულად დასაწველად, და გამოისყიდოს იგი უფლის წინაშე მისი გამონადენისთვის. მამაკაცმა, რომელსაც თესლდენა დაემართა, წყლით დაიბანოს მთელი სხეული და იქნება უწმიდური საღამომდე. ყოველი სამოსელი, სხეულის ყოველი ნაწილი, რაზეც თესლი დაიხვარა, წყლით უნდა განიბანოს და საღამომდე უწმიდური იქნება. როდესაც დაწვება მამაკაცი ქალთან და მოხდება თესლდენა, ორივე წყლით დაიბანონ და იქნებიან საღამომდე უწმინდურები. თუ ქალს სისხლდენა აქვს სხეულიდან, შვიდი დღე იქნება განმარტოებული. ყველა, ვინც შეეხება, საღამომდე უწმინდური იქნება. ყველაფერი, რაზეც განმარტოების დროს დაწვება იგი, გაუწმინდურდება და ყოველივე, რაზეც დაჯდება, გაუწმინდურდება. ყველამ, ვინც შეეხება მის საწოლს, სამოსელი გაირეცხოს, დაიბანოს წყლით და იქნება უწმიდური საღამომდე. ყველამ, ვინც შეეხება რომელიმე საგანს, რომელზეც ისიჯდა, სამოსელი გაირეცხოს, წყლით დაიბანოს და იქნება უწმიდური საღამომდე. თუ რამე იდება საწოლზე ან საგანზე, რომელზეც ისიჯდა და შეეხო მას მამაკაცი, მაშინ საღამომდე უწმიდური იქნება. თუ დაწვება მასთან მამაკაცი და მოეცხება ქალის თვიური ნადენი, მაშინ უწმიდური იქნება ის მამაკაცი შვიდ დღეს და ყოველი საწოლი, რომელზეც დაწვება იგი, უწმინდური იქნება. თუ ქალი არ არის წიდოვანი და მრავალი დღის განმავლობაში აქვს სისხლდენა, ან წიდოვანების ვადაზე მეთხანს აქვს დენა, მაშინ სისხლდენის მთელი დროის განმავლობაში, როგორც წიდოვანების დღეებში, უწმინდურია იგი. ყოველი საწოლი, რომელზეც სისხლდენის დროს დაწვება, უწმინდურების საწოლად ჩაითვლება მისთვის, და რაზეც დაჯდება, უწმინდური იქნება, როგორც წიდოვანების დროს. ყველა, ვინც მათ შეეხება, გაუწმიდურდება, გაირეცხოს სამოსელი, წყლით დაიბანოს და უწმიდური იქნება საღამომდე. როცა განიწმინდება სისხლდენისგან, გადაითვალოს შვიდი დღე და შემდეგ იქნება სუფთა, და მერვე დღეს წაიყვანოს ორი გურიტიან მტრედის ორი ხუნდი, მიიტანოს მღვდელთან, საკრებულო კარვის შესასვლელთან, შესწირავს მღვდელი ერთ ცოდვის მსხვერპლად, ხოლო მეორე სრულად დასაწველად, და გამოისყიდის მას უფლის წინაშე მისი გამონადენის უწმინდურების გამო. ასე მოაცილე უწმინდურება ისრაელის შვილებს, რათა არ დაიხოცონ თავისი უწმინდურებით, შებღალავენ რაჩემს სავანეს, რომელიც მათ შორისაა. ესაა რჯული ლორწომდინარის და იმისა, ვისაც თესლდენა დაემართება, რაც გააუწმინდურებს მას, წიდოვანისა და ლორწომდინარისა, მამაკაცი იქნება თუ დედაკაცი, და კაცისა, რომელიც გაუწმიდურებულ ქალთან დაწვება. თავი მე-16. ელაპარაკა უფალი მოსეს აარონის ორი ძის სიკვდილის შემდეგ, როცა მიუახლოვდნენ უფლის თანდასწრებას და დაიხოცნენ. უთხრა უფალმა მოსეს: ელაპარაკე აარონს, შენს ძმას, ყოველთვის ნუ შევაკრეთ საბმელს მიღმა წმიდაში, კიდობნის სარქვლის წინ, რათა არ მოკვდეს, ვინაიდან სარქველს ზემოთ ღრუბელში გამოვჩნდები. აირით შევიდეს აარონი წმიდაში, ცოდვისთვის შესაწირი ნორჩი მოზრითა და სრულად დასაწველი ვერძით. წმიდა სელის კვართი შეიმოსოს, სელის ქვედა სამოსი ამოიცვას სხეულზე, სელის სარტყელი შემოირტყას და სელის ნიტრა დაიფაროს, რადგან წმიდაა ეს სამოსელი. ჯერ წყლით განიბანოს სხეული და მერე შეიმოსოს. აიყვანოს ისრაელიანთა კრებულისგან ორი ვაცი ცოდვის მსხვერპლად და ერთი ვერძი სრულად დასაწველად. შეწიროს აარონმა მოზვერი ცოდვისთვის და გამოისყიდოს თავის თავი და თავისი სახლეული. აიყვანოს ორი ვაცი
და დააყენოს უფლის წინაშე საკრებულო კარვის შესასვლელთან. წილი ყაროს აარონმა ორივე ვადზე, ერთი წილი უფლისთვის, მეორე განტევებისთვის. მიჰგვაროს აარონმა უფალს მისი წილხვდომილი ვაცი და შესწიროს ცოდვის მსხვერპლად, ხოლო ვაცი, რომელსაც განტევება ხვდა წილად, ცოცხლად დააყენოს უფლის წინაშე, რათა გამოისყიდოს იგი და გაუშვას უდაბნოში განსატევებლად. წარადგინოს აარონმა მოზვერი თავისი ცოდვის მსხვერპლად და გამოისყიდოს თავის თავი და თავისი სახლეული და დაკლას მისთვის განკუთვნილი მოზვერი ცოდვის მსხვერპლად. აიღოს სამსხვერპლოდან, რომელიც უფლის წინაშია, ნაკვერჩხლებით სავსე საცეცხლური და წმიდა, დაფხვნილი კეთილსურნელევანი საკმევლით სავსე პეშვი და შეიტანოს კრეცაბმელის მიღმა. ცეცხლზე დადოს საკმეველი უფლის წინაშე და დაფაროს საკმევლის ყვამლმა სარქველი, რომელიც მოწმობაზია, რათა არ მოკვდეს. აიღოს მოზვერის სისხლი და მოასხუროს თითით სარქვლის ზედაპირს, აღმოსავლეთ მხარეს. სარქვლის წინ კი შვიდჯერ მოასხუროს თითით სისხლი. დაკლას ვაცი ცოდვის მსხვერპლისა, რომელიც ხალხისთვისაა და შეიტანოს მისი სისხლი კრეცაბმელის მიღმა და გააკეთოს მისი სისხლით იგივე, რაც მოზვერის სისხლით გააკეთა და ასხუროს სარქველს და სარქვლის წინ. გამოისყიდროს საწმიდრისთვის ისრაელიანების უწმიდურება, მათი ურჩობა და ყოველი ცოდვა, ასევე მოიქცეს საკრებულო კარვისთვის, რომელიც მკვიდრობს მათთან, მათ უწმიდურობათა შორის. არავინ იყოს საკრებულო კარავში, როცა ის გამოსყიდვისთვის შედის წმიდაში, მის გამოსვლამდე, სანამ არ გამოისყიდის თავის თავს, თავის სახლეულს და ისრაელის მთელ კრებულს. გამოვა სამსხვერპლოსთან, რომელიც უფლის წინაშია და აღასრულებს გამოსყიდვას, აიღებს მოზვერისა და ვაცის სისხლს და სცხებს ირგვლივ სამსხვერპლოს რქებს. შვიდჯერ მოასხურებს მასზე სისხლს თითით და გაასუფთავებს და განწმეთს მას ისრაელიანთა უწმიდურობისგან. და როცა დაასრულებს წმიდის, საკრებულო კარვისა და სამსხვერპლოს გამოსყიდვას, მაშინ მიჰგვრის ცოცხალ ვაცს. დაადებს აარონი ორივე ხელს ცოცხალ ვაცს თავზე, აღიარებს ისრაელიანთა ყოველ უკანონობას, ურჩობას, ცოდვას, ვაც დააკისრებს მათ და წარგზავნის შესაფერი კაცის ხელით უდაბნოში. იტვირთავს ვაცი ყველა მათ ცოდვას, წაიღებს უდაბურ ქვეყანაში და გაუშვებს კაცით ხას უდაბნოში. შევა აარონი საკრებულო კარავში, გაიხდის სელის სამოსელს, რომლითაც შეიმოსა წმიდაში შესვლისას და იქ დატოვებს. წყალში განიბანს სხეულს წმიდა ადგილზე, შეიმოსავს თავის სამოსელს, გამოვა და შესწირავს სრულად დასაწველს თავისთვის და სრულად დასაწველს ხალხისთვის და გამოისყიდის თავის თავს და ხალხს. ცოდვის მსხვერპლის ქონს კი დააკმევს სამსხვერპლოზე. ვინც გაუშვა განტევების ვაცი, გაირეცხოს სამოსი, წყალში განიბანოს სხეული და მერე დაბრუნდეს ბანაკში. ცოდვისთვის შესაწირი მოზვერი და ვაცი, რომელთა სისხლიც გამოსყიდვისთვის იქნა შეტანილი წმიდაში, გაიტანონ ბანაკის გარეთ და ცეცხლში დაწვან მათი ტყავი, ხორცი და განავალი. მათმა დამწველმა კი ჯერ სამოსი გაირეცხოს, სხეული წყალში განიბანოს და მერე დაბრუნდეს ბანაკში. და იყოს ეს თქვენთვის სამუდამო წესად, მეშვიდე თვეს, თვის მეათე დღეს, მარხვით დაიმდაბლეთ თავები და არ გააკეთოთ არავითარი საქმე, არც მკვიდრმა და არც თქვენ შორის მცხოვრებმა ხიზანმა, რადგან ამ დღეს გამოგისყიდით მღვდელი, განიწმიდებით ყოველი თქვენი ცოდვისგან და წმიდა იქნებით უფლის წინაშე. დასვენების შაბათია ეს თქვენთვის, დაიმდაბლეთ თავი, ეს სამუდამო წესია. მღვდელმა, რომელსაც მსახურებაზე განაწესებენ, რათა თავისი მამის მაგიერ გასწიოს მღვდლობა, შეიმოსოს სელის წმიდა სამოსი და გამოისყიდოს წმიდა ადგილი, საკრებულო კარავი, სამსხვერპლო, ყოველი მღვდელი და ხალხის მთელი საკრებულო. იყოს ეს თქვენთვის სამუდამო წესად ისრაელის ძეთა ყველა ცოდვის გამოსასყიდად წელიწადში ერთხელ, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. თავი მეჩვიდმეტე. უთხრა უფალმა მოსეს: ელაპარაკე აარონს, მის ძეებს, ყველა ისრაელიანს და უთხარი მათ: ესაა სიტყვა, რომელიც ბრძანა უფალმა.
თუ დაკლავს ვინმე ისრაელის სახლიდან ხარს, კრავს ან თხავს ბანაკში ან ბანაკის გარეთ, და არ მიიყვანს მას საკრებულო კარვის შესასვლელთან, რათა უფალს შესწიროს იგი უფლის სავანის წინ, მაშინ სისხლის ყურად შეერაცხოს ეს იმ ადამიანს. სისხლი დაღვარა მან და მოიკვეთება იგი თავისი ხალხიდან, რათა მიიტანონ ისრაელის შვილებმა შესაწირი, რომელთაც კლავენ ისინი ველზე და მიართვან ისინი მღვდელს საკრებულო კარვის შესასვლელთან უფლისთვის და შესწირონ სამშვიდობო შესაწირად უფალს. მოაპკურებს მღვდელი სისხლს უფლის სამსხვერპლოზე საკრებულო კარვის შესასვლელთან და დააკმევს ქონს კეთილსურნელებად უფლისთვის, რათა კვლავ არ შესწირონ შესაწირი კერპებს, რომელთა ყვალზეც მრუშობენ. საუკუნო წესად იყოს ეს მათთვის მათ თაობებში. უთხარი მათ, თუ აღავლენს ვინმე ისრაელის სახლიდან ან უცხოელ მწირთაგან, რომელიც ხიზნობს მათ შორის, სრულად დასაწველს ან მსხვერპლს, და არ მიიტანს მას საკრებულო კარვის შესასვლელთან, რათა უფალს შესწიროს იგი, მაშინ მოიკვეთება ის კაცი თავისი ხალხიდან. თუ სისხლს შეჭამს ვინმე ისრაელის სახლიდან და უცხოელ მწირთაგან, რომელიც მათ შორის ხიზნობს, მაშინ მივაქცევ ჩემს სახეს იმ სულზე, რომელიც სისხლს ჭამს და მოუკვეთ მას თავისი ხალხიდან, რადგან სისხლშია ხორციელი სიცოცხლე და სამსხვერპლოსთვის მოგეცით ის თქვენი სიცოცხლის გამოსასყიდად, რადგან სისხლია სიცოცხლეს რომ გამოისყიდის. ამიტომ ვუთხარი მე ისრაელიანებს, არც ერთი თქვენგანი და არც თქვენ შორის მაცხოვრებელი ხიზანი არ უნდა ჭამდეს სისხლს. თუ მოინადიროს ვინმე ისრაელის შვილთაგან ან თქვენ შორის მაცხოვრებელ ხიზანთაგან ისეთი ცხოველი ან ფრინველი, რომელიც იჭმევა, უნდა გამოუწუროს სისხლი და მტვრით დაფაროს იგი, რადგან სიცოცხლია იგი ყოველი ხორციელისა, სისხლი მისი სიცოცხლისთვისაა. ამიტომ ვუთხარი ისრაელიანებს, არც ერთი ხორციელის სისხლი არ ჭამოთ, რადგან ყოველი ხორციელის სიცოცხლე მისი სისხლია. მოიკვეთება ყოველი მჭამელი სისხლისა. ყოველი, ვინც მძორს შეჭამს ან ნამხეცავს, ყვიდრი იქნება თუ ხიზანი, სამოსელი უნდა გაირეცხოს და წყლით განიბანოს. საღამომდე უწმინდური იქნება და მერე გასუფთავდება. თუ არ გაირეცხავს სამოსელს და სხეულს არ დაიბანს, მაშინ თვითონ ატარებს თავის ცოდვას. თავი მეთვრამეტე. უთხრა უფალმა მოსეს: ელაპარაკე ისრაელიანებს და უთხარი: მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. არ მოიქცეთ ეგვიპტის ქვეყნის მცხოვრებთან მსგავსად, სადაც ცხოვრობდით, და ქანაანის ქვეყნის ჩვეულებისამებრ, სადაც მიმყავხართ. ნუ იცხოვრებთ მათი წესებით. აღასრულეთ ჩემი სამართალი და დაიცავით ჩემი წესები, მათით იცხოვრებთ. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. დაიცავით ჩემი წესები და ჩემი სამართალი, რომლითაც იცოცხლებს კაცი, თუ მათ დაიცავს. მე ვარ უფალი. არავინ გაეკაროს თავის ხორცით ნათესავს, არ მიუახლევდეს ციშიშვლის გამოსაჩენად. მე ვარ ღმერთი. მამაშენის და დედაშენის ციშიშვლი არ გამოაჩინო. დედაშენია ის, არ ახადო მის ციშიშვლეს. მამაშენის ცოლის ციშიშვლი არ გამოაჩინო, ეს მამაშენის ციშიშვლია. შენი დის, მამაშენის ან დედაშენის ასულის, სახლში ან გარეთ შობილის ციშიშვლე არ გამოაჩინო. შენი ვაჟის ან ქალიშვილის ასულის ციშიშვლეს ნუ ახდი, ვინაიდან ეს შენი ციშიშვლია. მამაშენის ცოლის ასულის, მამაშენისგან შობილის ციშიშვლეს ნუ ახდი, ის შენიდაა. მამაშენის დის ციშიშვლეს არ ახადო, მამაშენის სისხლია იგი. დედაშენის დის ციშიშვლეს არ ახადო, რადგან დედაშენის სისხლია იგი. მამაშენის ძმის ცოლს არ მიუახლოვდე, ნუ ახდი მის ციშიშვლეს, შენი ბიცოლაა იგი. არ ახადო შენი რძლის ციშიშვლე, შენი ძის ცოლია იგი. არ ახადო შენი ძმის ცოლის ციშიშვლეს, ეს შენი ძმის ციშიშვლია. ნუ ახდი ციშიშვლეს დედაკაცს და მის ასულს, მისი ძისა და ქალიშვილის ასულს ციშიშვლის ასახდელად ნუ მიუახლოვდები. ერთი სისხლი აქვთ მათ, ეს გარყვნილებაა. ნუ ითხოვ შენს ცოლის დას დასთან სამტროდ, მის გვერდით ციშიშვლის ასახდელად, შენი ცოლის სიცოცხლეში. წიდოვნების დროს ნუ მიეკარები ქალს
მისი სიშიშვლის ასახდელად. შენი მოყვა სისცოლთან ნუდაწვები თესლის ღრით, რადგან შეიბილწები. არავინ მისცემ მოლოქისთვის ცეცხლში გასატარებლად. ნუ შებღალავ შენი ღმერთის სახელს, მე ვარ უფალი. არ დაწვე მამაკაცთან, როგორც ქალთან წვებიან, ეს საძაგლობაა. არც ერთ პირუტყს არ შეუერთდე, რადგან შეიბილწები მისით. ნურცქალი დაუდგება წინ პირუტყს, მასთან შესაერთებლად, ეს გარყვნილებაა. ნუ შეიბილწებით ყოველივე ამით, ვინაიდან ამას აკეთებენ ის ხალხები, რომელთაც ვდევნი თქვენგან. ამიტომ შეიბილწა ქვეყანა, დავხედე მათ უმართლობას და ამოანთხია ქვეყანამ თავისი მცხოვრებნი. დაიცავით ჩემი წესები და სამართალი და ამ სისაძაგლეებიდან ნურაფერს ჩაიდენს თქვენ შორის მცხოვრები მკვიდრი და მწირი, რადგან ყველა ამგვარი საძაგლობა ჩაიდინა ამ ქვეყნის ხალხმა, რომელიც თქვენზე წინ იყო და შეიბილწა ქვეყანა, რათა არ ამოგანთხიოს თქვენ ქვეყანამ, როცა შებილწავთ მას, როგორც ის ხალხი, რომელიც თქვენზე წინ იყო, რადგან ყოველი, ვინც ამ სისაძაგლედაგან ჩაიდენს რაიმეს, მოიკვეთება თავისი ხალხიდან. დაიცავით ჩემი ბრძანებანი და ნუ ჩაიდენთ საძაგელ საქმეებს, რაც თქვენამდე კეთდებოდა, რათა არ შეიბილწოთ მათით, მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. თავი მე-19. უთხრა უფალმა მოსეს: ელაპარაკე ისრაელის შვილთა მთელ თემს და უთხარი მათ: იყავით წმიდა, რადგან წმიდა ვარ მე, უფალი, თქვენი ღმერთი. თავისი დედისა და მამის მოწიწება ჰქონდეს ყველას და დაიცავი ჩემი შაბათები, მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. ნუ მიბრუნდებით კერპებისკენ და ნუ გაიკეთებთ ჩამოსხმულ ღმერთებს, მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. როცა სამშვიდობო შესაწირს შესწირავთ უფალს, ისე შესწირეთ, რომ წყალობა მიიღოთ. თქვენი მსხვერპლშეწირვის დღეს და მეორე დღეს შეიჭამოს იგი, ხოლო რაც მესამე დღემდე მორჩება, ცეცხლში დაიწვას. თუ მესამე დღეს შეიჭამა მსხვერპლი, შებღალულად ჩაითვლება და არ იქნება მიღებული. მისი მჭამელი ცოდვას იტვირთავს, რადგან შებღალა უფლის წინაშე და მოიკვეთება თავისი ხალხიდან. როცა სამკალი გექნებათ თქვენს მიწაზე, ნუ მომკიყანის კიდემდე და მკის დროს დაცვენილს ნუ აკრებ. ვენახსაც ნუ მოკრებ მთლიანად, ძირს დაცვენილ ცალკეულ მარცვლებს ნუ აკრებ. ღარიბისა და ხიზნისთვის დატოვე, მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. არ მოიპაროთ, არ იცრუოთ, ერთი მეორე არ მოატყუოთ, ჩემი სახელი ტყუილზე არ დაიფიცოთ, არ შებღალოთ თქვენი ღმერთის სახელი, მე ვარ უფალი. არ შეავიწროო შენი მოყვასი და არ გაქურდო, მომსახურე კაცის გასამრჯელოს დილამდე ნუ დაიტოვებ. ყრუ არ დასწყევლო და ბრმას წინ დაბრკოლება არ დაუდო, შენი ღმერთის გეშინოდეს, მე ვარ უფალი. უსამართლობა არ აქმნათ სასამართლოში, გლახაკს ზედმეტად ნუ მოუფონებ და ძლიერს ნუ მიეპირფერები, სიმართლით განსაჯე შენი მოყვასი. ჭორი არ გავრცელო შენს ხალხში, საფრთხეში არ ჩააგდო შენი მოყვასის სიცოცხლე, მე ვარ უფალი. შენი მოძმე გულში არ გძულდეს, ამხილე შენი მოყვასი და შენზე არ იქნება მისი ცოდვა. შური არ იძიო და ბოღმას ნუ ჩაიდებ შენი თვის ტომის მიმართ. გიყვარდეს მოყვასი შენი, როგორც თავი შენი, მე ვარ უფალი. დაიცავით ჩემი წესები, საქონელი სხვა ჯიშთან არ შეაჯვარო, მინდორზე შერეული ჯიშის თესლი არ დათესო და სელის და მატყლის შერეული ძაფით ნაქსოვის სამოსელი არ ჩაიცვა. თუ ვინმე მონაქალთან დაწვება და თესლს დაღვრის, ის კი სხვა კაცზეა დანიშნული, მაგრამ არა გამოსყიდული ან თავისუფლება მინიჭებული, მაშინ სასჯელი უნდა დაეკისროს კაცს, მაგრამ არა სიკვდილი, რადგან თავისუფალი არ იყო ის ქალი. მიიტანოს მან დანაშაულის შესაწირი უფლისთვის საკრებულო კარვის შესასვლელთან, ვერძი დანაშაულის მსხვერპლად, და გამოისყიდოს იგი მღვდელმა დანაშაულის ვერძით უფლის წინაშე მისი ცოდვიდან, რომლითაც შესცოდა და ეპატიება ცოდვა, რომლითაც შესცოდა. როცა შეხვალთ ქვეყანაში და რომელიმე მსხმოიარე ხერს დარგავთ, მიიჩნიეთ მისი ნაყოფი წინა დაუცვეთლად,
სამი წელი უნდა იყოს თქვენთვის წინა დაუცვეთლად, არ უნდა შეიჭამოს. მეოთხე წელს იყოს ყოველი მისი ნაყოფი წმიდა, უფლის საქებარ შესაწირად. მეხუთე წელს ჭამეთ მისი ნაყოფი, რათა შეიძინოთ მისი მოსავალი. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. არ ჭამოთ სისხლიანად, არ იმარჩიელოთ და არ იჯადოქროთ. არ შეიკრიჭოთ თმის კიდეები თავის ირგვლივ და ნუ მოსპობთ წვერის კიდეებს. მკვდართათვის სხეული არ დაიკაწროთ და ნუ გაიკეთებთ წარწერებს ჩხულეტით. მე ვარ უფალი, ნუ წაბილწავ შენ სასულს როსკიპობით, რათა არ გაირყვნას ქვეყანა და არ აივსოს მრუშობით. დაიცავით ჩემი შაბათები და გეშინოდეთ ჩემი საწმი დრისა. მე ვარ უფალი, ნუ მიმართავთ მიცვალებულთა გამოძახებას და ჯადოსნობას. ნუ გაიუწმინდურებთ თავს. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. წამოდექი ჭაღარის წინაშე და პატივი ეცი მოხუცებულს. გეშინოდეთ შენი ღმერთისა. მე ვარ უფალი. როცა ხიზანი შემოგეხიზნებათ თქვენს ქვეყანაში, არ შეავიწროვოთ იგი. როგორც მკვიდრი თქვენს შორის, ისე იყოს ხიზანი თქვენთან და გიყვარდეთ იგი, როგორც თქვენი თავი, რადგან თქვენც ხიზნები იყავით ეგვიპტის ქვეყანაში. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. უსამართლოდ არ მოიქცეთ სამართალში, ზომაწონასა და საწყაოში. სწორი სასწორი, სწორი საწონი, ეფა და სწორი ხინი იქონიეთ. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი, რომელმაც გამოგიყვანეთ ეგვიპტის ქვეყნიდან. დაიცავით ყოველი წესი ჩემი და შეასრულეთ ყოველი სამართალი ჩემი. მე ვარ უფალი. თავი მეოცე. ელაპარაკა უფალი მოსეს. უთხარი ისრაელის ძეებს. ყოველი, ვინც თავის ნაშიერს მოლოქს მისცემს, ისრაელის ძე იქნება, თუ მწირი ისრაელში უსათუოდ მოკვდეს. თელმა ხალხმა ჩაქოლოს იგი. მოუმართავ ჩემს სახეს იმ კაცის წინააღმდეგ და მოვკვეთ მისი ხალხიდან, რადგან მოლოქს შესწირა თავისი ნაშიერი, რათა შეებილწა ჩემი საწმი დარი და შეებღალა ჩემი წმი და სახელი. თუ ხალხი თვალს აარიდებს იმ კაცს, რომელიც თავის ნაშიერს მოლოქს მისცემს და არ მოკლავს მას, ჩემს სახეს მოუმართავ იმ კაცისა და მისი სახლეულის წინააღმდეგ და მოვკვეთ მას და ყოველს მისი და მოლოქის კვალდაკალ მემრუშეს მათი ხალხიდან, ვინც მიცვალებულთა გამომძახებლებსა და ჯადოსნებს მიმართავს მათ კვალდაკვალ სამრუშოდ, ჩემს სახეს მოუმართავ იმ ადამიანის წინააღმდეგ და მოვკვეთ მისი ხალხიდან. მომიწვენით თავები და იყავით წმიდა, რადგან მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. დაიცავით ჩემი წესები და აღასრულეთ ისინი, რადგან მე ვარ უფალი, თქვენი გამწმედი. თუ ვინმემ თავისი მამა და დედა დასწყევლოს, უსათუოდ მოკვდეს. მამამისი და დედამისი დასწყევლა მან, მასზეა მისი სისხლი. თუ იმრუშებს ვინმე ქმრიან ქალთან, თავისი მოყვასის ცოლთან, უსათუოდ მოკვდეს მრუში მამაკაცი და მრუში დედაკაცი. ვინც თავისი მამის ცოლთან დაწვება, მამამისის სიშიშვლეს ახადა, უსათუოდ მოკვდნენ ორივენ, მათზეა მათი სისხლი. თუ თავისი შვილის ცოლთან დაწვება ვინმე, უსათუოდ მოკვდნენ ორივენი, აღრევა ჩაიდინეს, მათზეა მათი სისხლი. თუ მამაკაცი დაწვება მამაკაცთან, როგორც ქალთან წვებიან, სისაძაგლე ჩაიდინეს მათ, უსათუოდ მოკვდნენ ორივენი, მათზეა მათი სისხლი. თუ ვინმე დედასა და შვილს შეირთავს ცოლად, უზნეობას ჩაიდენს, ცეცხლში დაწვით ისინი, რათა უზნეობა არ იყოს თქვენ შორის. ვინც პირუტყვთან დაიჭერს კავშირს, უსათუოდ მოკვდეს და პირუტყვით მოკალით. თუ ქალი რომელიმე პირუტყვს შესაწყვილებლად მიუახლოვდება, მაშინ მოკალით ქალი და პირუტყვით უსათუოდ მოკვდეს, მათზეა მათი სისხლი. თუ ვინმე საკუთარი და შეირთო თავისი მამის ან დედის ასული და დაინახეს ერთმანეთის სიშიშვლე, სიბილწია, მოიკვეთონ თავისი ხალხის ძეთა თვალთაგან, თავისი დის სიშიშვლე წარმოაჩინა მან, ცოდვა აწევს. თუ ვინმე ცოლთან მისი წიდოვნებისას დაწვება და ახდის სიშიშვლეს, იხილავს მის დენას და ისიც გამოაჩენს თავის სისხლდენას, ორივე მოიკვეთონ თავისი ხალხიდან. დეიდის ან მამიდის სიშიშვლეს არავინ ახადოს, რადგან საკუთარ სისხლსა და ხორცს გააშიშვლებს, თავის ცოდვას იტვირთავენ ისინი. ვინც თავის ბიცოლასთან დაწვება,
ის საკუთარი ბიძის სიშიშვლეს გამოაჩენს, თავის ცოდვას იტვირთავენ, უშვილონი დაიხოცებიან. თუ ვინმე თავისი ძმის ცოლს შეირთავს, უწმიდურებაა, საკუთარ ძმას ახადა სიშიშვლე, ამიტომ უშვილონი იქნებიან. დაიცავით ყოველი ჩემი წესი და სამართალი, აღასრულეთ ისინი და არ ამოგანთხევთ ქვეყანა, სადაც მიმყავხართ საცხოვრებლად. ნუ მოიქცევით იმ ხალხთა წესებისამებრ, რომელთაც ვდევნით თქვენგან, ვინაიდან ამ ყოველივეს სჩადიოდნენ და მძაგს ისინი. აკი გითხარით, დაიმკვიდრებთ მათ მიწას და მე მოქცემთ მათ სამკვიდრებლად, ქვეყანას, სადაც მოედინებარ ძედა თაფლი. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი, რომელმაც გამოგარჩიეთ ხალხებისგან. განასხვავეთ წმიდა და უწმინდური პირუტყვი და წმიდა და უწმინდური ფრინველი. ნუ შეიბილწებით პირუტყვით, ფრინველით და ყოველი ქვემძრომით მიწაზე, რაც უწმინდურია და გამოვაცალკევეთ თქვენგან. და იქნებით ჩემთვის წმიდა, რადგან წმიდა ვარ მე, უფალი, და მე გამოგაცალკევეთ სხვა ხალხებისგან, რათა ჩემთვის ყოფილიყავით. თუ მამაკაცი ან დედაკაცი მიცვალებულის გამომძახებელი ან ჯადოქარი აღმოჩნდება, უსათუოდ მოკვდეს, ქვებით ჩაიქოლოს, მათზეა მათი სისხლი. თავი 21. უთხრა უფალმა მოსეს: განუცხადე მღვდლებს, აარონის ძეებს და უთხარი: არც ერთი მათგანი არ შეიბილწოს მიცვალებულის შეხებით თავის ხალხში, მხოლოდ თავისი უახლოესი ნათესავების გამო, დედის და მამის, ძისა და ასულის, თავისი ძმის და თავისი დის, ქალწულისა, რომელიც არ იყო გათხოვილი, მათთვის შეუძლია გაუწმინდურება. ნუ გაიუწმინდურებს თავს კაცი თავის ხალხში, რათა არ წაიბილწოს. არ მოიტიტულონ თავი და წვერის კიდეები არ მოიპარსონ, სხეულზე ნაკაწრებს ნუ გაიკეთებენ. წმიდები იყვნენ ისინი თავისი ღმერთისთვის და არ შებღალონ თავისი ღმერთის სახელი, რადგან უფლის საცეცხლო შესაწირს თავისი ღმერთის პურს წირავენ ისინი და ამიტომ უნდა იყვნენ წმიდები. მეძავი და წადილწული არ ითხოვონ ცოლად, ასევე განქორწინებული თავის ქმრისაგან, რადგან წმიდები არიან თავისი ღმერთისთვის. შენაკურთხე იგი, რადგან შენს ღმერთს წირავს პურს. წმიდა იყოს ის შენთვის, რადგან წმიდა ვარ მე, უფალი, თქვენი გამწმენდელი. თუ რომელიმე მღვდლის ასული მრუშობით შეიბღალავს თავს, ამით მამამისსაც შებღალავს, ცეცხლში დაიწვას იგი. მთავარი მღვდელი თავის ძმათაგან, რომელსაც ზეთის ცხეს თავზე და აკურთხეს, რომ შეიმოსოს შესამოსელით, თავს ნუ მოიშიშვლებს და სამოსელს ნუ შემოიხევს. არც ერთ გვამს არ უნდა მიეკაროს, არც მამას და არც დედას, რომ არ წაიბილწოს. საწმინდარიდან არ გავიდეს, რათა თავისი ღმერთის საწმინდარი არ წაბილწოს, რადგან მისი ღმერთის ზეთითაა ნაკურთხი. მე ვარ უფალი. ცოლად ქალწული შეირთოს, ქვრივი, ქმარ გაყრილიან წაბილწული მეძავი არ შეირთოს, მხოლოდ ქალწული შეირთოს ცოლად თავისი ხალხიდან. არ წაბილწოს თავისი თესლი თავის ხალხში, რადგან მე ვარ უფალი, მისი გამწმენდი. უთხრა უფალმა მოსეს: ასე უთხარი ააროს, კაცი, რომელსაც სხეულის ნაკლი ექნება შენ შთამომავალთაგან თავის თაობებში, არ მივიდეს პურის შესაწირად თავისი ღმერთის წინაშე, და არც ერთი, ვისაც ნაკლი აქვს, არ მივიდეს. კაცი ბრმა ან კოჭლი, ან ცხვირჩაჭვლეტილი, ან მახინჯი, ან კაცი, რომელსაც ფეხი აქვს მოტეხილი, ან ხელი აქვს მოტეხილი, ან კუზიანი, ან ქონდრის კაცი, ან რომელსაც ლიბრი აქვს თვალზე გადაკრული, ან ქეცი სჭირს, ან კვერცხები აქვს დაჭვრეტილი. ყოველი კაცი, რომელსაც ნაკლი აქვს აარონის, მღვდლის შთამომავალთაგან, არ მიიახლოს უფლის საცეცხლო შესაწირთა შესაწირად. ნაკლიანია ის, არ მიიახლოს თავისი ღმერთისთვის პურის შესაწირად. თავისი ღმერთის პური წმიდათა წმიდიდან და წმიდიდან შეუძლია ჭამოს, მაგრამ ფარდასთან არ მივიდეს და სამსხვერპლოს არ მიიახლოს, რადგან ნაკლი აქვს, და არ წაბილწოს ჩემი საწმიდარი, რადგან მე ვარ უფალი, მათი გამწმენდელი. და ელაპარაკა მოსე აარონსა და მის ძეებს და ისრაელის ყოველ შვილს. თავი 22.
უთხრა უფალმა მოსეს. უთხარი აარონსა და მის ძეებს. გაუფრთხილდნენ ისრაელის ძეთა სიწმიდეებს და არ შებღალონ ჩემი წმიდა სახელი იმით, რასაც მიწყვნია. მე ვარ უფალი. უთხარი მათ, თუ მთელი თქვენი შთამომავლობიდან, თაობიდან თაობამდე, ვინმე გაუწმედურებული მიეახლება უფლისადმი ისრაელიანთა მიწყვნილ სიწმიდეებს, მოიკვეთება იგი ჩემგან. მე ვარ უფალი. არც ერთი კაცი ააარონის შთამომავალთაგან, რომელიც კეთროვანია ან გამონადენი აქვს, არ ჭამდეს სიწმიდეთაგან, სანამ არ გასუფთავდება. თუ შეეხება რაიმე უწმიდურს, მიცვალებულს, თესლდენის მქონეს, თუ რომელიმე ქვემძრომს შეეხება და გაუწმიდურდება, ან რაიმეთი გაუწმიდურებულ კაცს, რა უწმიდურებაც არ უნდა იყოს, უწმიდური იქნება საღამომდე და არ უნდა ჭამოს სიწმიდეთაგან, სანამ წყლით არ განიბანს სხეულს. ჩავა მზე და ისიც განიწმიდება, მაშინ შეუძლია ჭამოს სიწმიდეთაგან, რადგან ეს მისი საკვებია. ლეშიან ნამხეცავი არ უნდა ჭამოს, რათა არ გაუწმიდურდეს. მე ვარ უფალი. დაიცვან ჩემი დადგენილებანი, თორემ ცოდვას იტვირთავენ და დაიხოცებიან, მათი შებღალვის გამო. მე ვარ უფალი, მათი გამწმედი. უცხომ არ უნდა ჭამოს წმიდა, არც მღვდლის ხიზანმა ან მოჯამაგირემ არ უნდა ჭამოს წმიდასგან. მღვდლის მიერ თავისი ფულით ნაყიდ მონას და მის სახლში დაბადებულს შეუძლიათ ჭამონ მისი პური. თუ მღვდლის ასული უცხოს მისთხოვდა, არ ჭამოს წმიდა შესაწირთაგან. თუ მღვდლის ასული დაქვრივდა ან ქმარს გაცილდა, შვილი არ ჰყავს და მამის სახლში დაბრუნდა, ჭამოს მამის პური, როგორც თავისი სიყმაწვილის დროს, მაგრამ უცხომ არ უნდა ჭამოს. ვინმე თუ შეცდომით შეჭამს წმიდას, ზედ მისი მეხუთედი წილი დაურთოს და მისცეს მღვდელს წმიდასთან ერთად. ნუ შებღალავენ ისრაელიანები სიწმიდეებს, რომლებსაც უფალს სწირავენ, თორემ დადანაშაულდებიან და სასჯელს დაატეხენ ისრაელს სიწმიდეთა ჭამით, რადგან მე ვარ უფალი, მათი გამწმედი. უთხრა უფალმა მოსეს, ელაპარაკე ააარონს, მის ძეებს, ყოველ ისრაელიანს და უთხარი მათ, თუ ვინმე ისრაელის სახლიდან ან ხიზანთაგან მსხვერპლს მოიტანს, თავისი რომელიმე აღთქმისთვის ან სამშვიდობო წუნად, რომელსაც სრულად დასაწველად შესწირავენ უფალს, იმისათვის რომ კეთილგანწყობა მოიპოვოთ, იყოს ის უნაკლო მამალი, ცხვარი, თხა ან საქონელი, ნაკლიანი არაფერი შესწიროთ, რადგან არ იქნება მიღებული. თუ ვინმე სამშვიდობო მსხვერპლს შესწირავს უფალს აღთქმის შესასრულებლად ან წუნად, სხვილფეხა იქნება ეს თუ წვრილფეხა საქონელი, უნაკლო უნდა იყოს, რათა მიღებულ იქნას არავითარი ნაკლი არ ჰქონდეს. ბრმა, დასახიჩრებული, დასერილი, დაკოშრილი ან ქეციანი არ შესწიროთ უფალს და არც სრულად დასაწველად მისცეთ იგი უფლისთვის სამსხვერპლოზე. ზედმეტად გაზრდილი ან მოკლე კიდურებიანი ხარი და კრავი შეგიძლიათ შესწიროთ წუნად, მაგრამ აღთქმისთვის მიღებული არ იქნება. კვერცხებ გაჭყლეტილი, გასრესილი, მოგლეჯილი ან ჩამოგლეჯილი არ შესწიროთ უფალს და თქვენს ქვეყანაში ასეთი მსხვერპლი არ გაიღოთ. უცხოელის ხელიდან არ შესწიროთ თქვენს ღმერთს ამ ყოველთაგან, რადგან ნაკლიანი და გაფუჭებულია, არ იქნება მიღებული. უთხრა უფალმა მოსეს, როცა მოზვერი, კრავიან თიკანი გაჩნდება, შვიდი დღე დედასთან იყოს, მერვე დღიდან კი გამოსადეგია უფლისთვის სრულად დასაწველად. ძროხა ან ცხვარი არ დაკლათ ერთ დღეს თავის ნაშობთან ერთად. როცა სამადლობელ მსხვერპლს შესწირავთ უფალს, ისე გააკეთეთ, რომ მიიღოს თქვენი მსხვერპლი. იმავე დღეს შეიჭამოს იგი, არ დატოვოთ მისგან განთიადამდე. მე ვარ უფალი. დაიცავით ჩემი მცნებანი და აღასრულეთ ისინი. მე ვარ უფალი. ნუ შებღალავთ ჩემს წმიდა სახელს, რათა წმიდა ვიყო ისრაელის ძეთა შორის. მე ვარ უფალი, თქვენი გამწმედი, რომელმაც გამოგიყვანეთ ეგვიპტის ქვეყნიდან, რათა თქვენი ღმერთი ყოფილიყავი. მე ვარ უფალი. თავი 23. უთხრა უფალმა მოსეს, ელაპარაკე ისრაელის შვილებს და უთხარი, ესენია ჩემი დღესასწაულები. დღესასწაულები უფლისა, რომელთაც წმიდა შეკრება უნდა უწოდოთ.
ექვსი დღეა კეთე საქმე, მეშვიდე დღე კი სრული დასვენების შაბათია, წმიდა შეკრება, არავით არის საქმე არაკეთოთ, ეს უფლის შაბათია ყოველი თქვენგანის სადგომში. აჰა, საუფლო დღესასწაულები, წმიდა შეკრება, რომლებიც უნდა გამოაცხადოთ მათთვის დანიშნულ დროს. პირველ თვეს, თვის მეთოთხმეტე დღეს, დაბინდებისას უფლის პასექია. ამავე თვის მეთხუთმეტე დღეს უფუარი პურის დღესასწაულია. შვიდი დღე ჭამეთ ხმიადი. პირველ დღეს წმიდა შეკრება იყოს თქვენთვის. არავით არის საქმე არ გააკეთოთ. შვიდი დღის განმავლობაში შესწირეთ საცეცხლო შესაწირი უფალს. მეშვიდე დღეს წმიდა შეკრებაა. არავით არის საქმე არ გააკეთოთ. უთხრა უფალმა მოსეს. ელაპარაკე ისრაელის შვილებს და უთხარი, როდესაც შეხვალთ იმ ქვეყანაში, რომელსაც მე გაძლევთ და მოიმკით სამკალს, პირველ მომკილი ძნა მღვდელს მიუტანეთ და შეარხევს იგი ძნას უფლის წინაშე, თქვენი სიკეთისთვის, შაბათის მეორე დღეს შეარხევს. შესწირეთ ძნის აღვლენის დღეს უმანკო, ერთწლიანი კრავი სრულად დასაწველად უფლისთვის და მასთან პურეული შესაწირი. ეფისორი მეათედი ნაწილი წმიდა პურის ფქვილიდან, ზეთში შერეული, საცეცხლო შესაწირად უფლისთვის, საამოკეთილ სურნელებად და მასთან ერთად მეოთხედი ჰინი ღვინო, სასმლის შესაწირი. არც პური, არც გამომშრალი მარცვლეული, არც ახალი თავთავი არ ჭამოთ იმ დღემდე, ვიდრე მსხვერპლს არ შესწირავთ თქვენს ღმერთს. ეს მარადიული წესია თქვენს თაობებში, ყოველი თქვენგანის სადგომში. გადაითვალეთ დღესასწაულის მეორე დღიდან, თქვენს მიერ შესარხევი ძნის შეწირვის დღიდან, შვიდი სრული შაბათი. გადაითვალეთ 50 დღე მეშვიდე კვირის პირველ დღემდე და შესწირეთ უფალს პურეული შესაწირი. მიიტანეთ შესარხებად 2 პური თქვენი საცხოვრებლიდან. 2 მეათედი ეფის განმკიცული ფქვილისაგან უნდა იყოს. საფუარიანი უნდა გამოცხვეს. უფლის პირველ ნაყოფია ეს. შესწირეთ პურთან ერთად 7 ერთწლიანი უმანკო კრავი. 1 მოზვერი და 2 ვერძი. ეს იქნება სრულად დასაწველი უფლისთვის. შესაწირი პურეულისა და საღვრელი შესაწირი საცეცხლო შესაწირად. კეთილ სურნელებად უფლისათვის. მოამზადეთ 1 თიკანი ცოდვის შესაწირად და 2 ერთწლიანი კრავი სამშვიდობო შესაწირად. უფლის წინაშე უნდა შეარხიოს მღვდელმა ეს 2 კრავი პირველ ნაყოფის პურთან ერთად, უფლისათვის წყნად. წმიდა შესაწირია ეს უფლისათვის, მღვდელს ეკუთვნის იგი. გამოაცხადეთ, რომ სწორედ ამ დღეს გექნებათ წმიდა შეკრება. არავით არის საქმე არ გააკეთოთ. მარადიული წესია ეს თაობიდან თაობამდე ყოველი თქვენგანის სადგომში. როცა მოიმკით სამკალს თქვენს მიწაზე, ნუ მომკით ყანას კიდემდე და ნუ აკრებთ სამკალში დაცვენილს, ღარიბს და მწირს დაუტოვეთ. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. უთხრა უფალმა მოსეს. უთხარი ისრაელიანის შვილებს. მეშვიდე თვეს, თვის პირველი დღე იყოს თქვენთვის დასვენება, ბუკის ცემის გახსენება, წმიდა შეკრება. არავით არის საქმე არ გააკეთოთ და შესწირეთ უფალს საცეცხლო შესაწირი. უთხრა უფალმა მოსეს. გამოსყიდვის დღეა 7 თვის 10 დღე. წმიდა შეკრება გქონდეთ. დაინდაბლეთ თავი და შესწირეთ უფალს საცეცხლო შესაწირი. არავით არის საქმე არ გააკეთოთ ამ დღეს, რადგან გამოსყიდვის დღეა. თქვენი გამოსყიდვისა უფლის, თქვენი ღმერთის წინაშე. ყოველ სულს, რომელიც არ დაინდაბლებს თავს ამ დღეს, მოვკვეთ თავისი ხალხისაგან. და ვინც ამ დღეს რაიმე საქმეს გააკეთებს, მოვსპობ თავისი ხალხისგან. არავით არის საქმე არ გააკეთოთ. მარადიული წესია ეს თქვენს თაობებში, ყოველი თქვენგანის სადგომში. დასვენების შაბათია ეს თქვენთვის და დაინდაბლეთ თავი თვის 19 დღის საღამოს. საღამოდან საღამომდე დაიცავით შაბათი. უთხრა უფალმა მოსეს. უთხარი ისრაელის შვილებს. კარვობის დღესასწაულია 7 თვის 15 დღიდან, 7 საუფლო დღე. წმიდა შეკრებაა პირველ დღეს. არავით არის საქმე არ გააკეთოთ. 7 დღეს შესწირეთ უფალს საცეცხლო შესაწირი
მერვე დღეს წმიდა შეკრება იყოს თქვენთვის და შესწირეთ უფალ საცეცხლო შესაწილი. საზეიმო შეკრებაა ეს, არავითარი საქმე არ გააკეთოთ ამ დღეს. აჰა, დღესაც წაულები უფლისა, რომლებსაც წმიდა შეკრებად გამოაცხადებთ, რათა მიართვათ უფალს. სრულად დასაწველი საცეცხლო შესაწირი, პურეული წვენი, დასაკლავი მსხვერპლები და შესაწირი სასმელი, თითოეული თავის დღეს, გარდა უფლის შაბათებისა, თქვენი წვენისა, აღთქმული შესაწირისა და ნებაყოფლობითი მისატანისა, რომელთაც თქვენ მისცემთ უფალს. მაგრამ მეშვიდეთვის მეთხუთმეტე დღეს, როცა ქვეყნის მოსავალს მოაგროვებთ, იზეიმეთ უფლის დღესასწაული შვიდ დღეს. პირველ დღეს დასვენებაა და მერვე დღესაც დასვენებაა. აიღეთ პირველ დღეს მშვენიერი ხის ნაყოფი, პალმის, სქელფურცლოვანი ხისა და ნაკადულის ტირიფის რტო და იხარეთ უფლის თქვენი ღმერთის წინაშე შვიდი დღე. შვიდი დღე იზეიმეთ წელიწადში ეს დღესასწაული უფლისთვის. საუკუნო წესია ეს თქვენს თაობებში. მეშვიდე თვეში დღესასწაულეთ იგი. კარვებში იცხოვრეთ შვიდი დღე. ისრაელის ყოველმა მკვიდრმა კარავში იცხოვროს, რათა იცოდეს თქვენმა შთამომავლობამ, რომ კარვებში დავასახლე ისრაელის ძენი, როცა გამოვიყვანე ეგვიპტის ქვეყნიდან. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი, და გამოუცხადა მოსემ უფლის დღესასწაულები ისრაელის შვილებს. თავი 24. უთხრა უფალმა მოსეს: უბრძანე ისრაელიანებს, მოგართვან ზეთისხილის დაწურული სუფთა ზეთი გასანათებლად, რათა მუდმივად ენთოს ლამპარი. საკრებულო კარავში, მოწმობის კრეთსავმელის გარეთ დადგას იგი აარონმა, უფლის წინაშე მუდმივ განათებად საღამოდან დილამდე. სამარადისო წესად იქონიეთ ეს თაობიდან თაობამდე. მუდმივად სუფთა სასანთლეზე განალაგოს ლამპრები უფლის წინაშე. აიღე გამტკიცული ფქვილი და გამოაცხვე მისგან 12 კვერი. ეფის 2 მეათედი იყოს 1 კვერი. ორწყებად დააწყე ისინი უფლის წინაშე, 6-6 სუფთა ოქროს მაგიდაზე. სუფთა საკმეველი დადე თითოეულ წყებაში და იქნება პური მოსახსენებლად, უფლისთვის შესაწირად. ყოველ შაბათს მუდმივად დაალაგონ ისინი უფლის წინაშე, ისრაელის ძეთაგან მარადიულ აღთქმად. შეჭამენ მას აარონი და მისი ძენი და წმიდა ადგილზე, ვინაიდან წმიდათა წმიდაა ეს, უფლის სრულად დასაწველ შესაწირთაგან. მარადიული წესია ეს. და გამოვიდა ძე ისრაელი ქალისა, მამით ეგვიპტელი, ისრაელის ძეთა შორის და წაეკიდნენ ერთმანეთს ბანაკში ისრაელიანი ქალის შვილი და ისრაელის ძენი. ჰგმო ისრაელიანი ქალის ძემ, დაწყევლა უფლის სახელი და მიიყვანეს იგი მოსესთან. დედამიც შელომითი ერქვა, დიბრის ასული იყო იგი, დანის ტომიდან, და ჩასვეს ძე საპყრობილეში, სანამ უფლის ბრძანებით მიიღებდნენ გადაწყვეტილებას. უთხრა უფალმა მოსეს: ავის მთქმელი ბანაკის გარეთ გაიყვანეთ და ყველამ, ვინც ისმინა, თავზე დაადოს ხელი და ჩაქოლოს იგი მთელმა კრებულმა. ისრაელიანებს კი ასე უთხარი: ყველა, ვინც დაწყევლის თავის ღმერთს, ცოდვას იტვირთავს, უსათუოდ მოკვდეს უფლის სახელის ყოველი მგმობელი, ჩაქოლოს ის მთელმა კრებულმა, ხიზანი იქნება თუ მკვიდრი, უნდა მოკვდეს უფლის სახელის გმობისთვის. კაცის მკვლელი უნდა მოკვდეს, ვინც პირუტყვს მოკლავს, უნდა ზღოს, პირუტყვი პირუტყვის წინ. თუ ვინმე მოყვას და ასახიჩრებს, ისევე მოექცნენ, როგორც თვითონ მოიქცა. მოტეხილობა მოტეხილობის წინ, თვალი თვალის წინ, კბილი კბილის წინ, როგორც ის დაასახიჩრებს ადამიანს, ისევე მოექეცით მას. ვინც პირუტყვს მოკლავს, უნდა ზღოს იგი, კაცის მკვლელი კი უნდა მოკვდეს. ერთნაირი სამართალი გქონდეთ, როგორც ხიზნის, ისე მკვიდრისთვის, რადგან მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. ეს უთხრა მოსემ ისრაელიანებს: გაიყვანეს მაწყევარი ბანაკის გარეთ და ჩაქოლეს. ყველაფერი აღასრულეს ისრაელის ძეთ, რაც უბრძანა უფალმა მოსეს. თავი 25. უთხრა უფალმა მოსეს სინაის მთაზე:
ელაპარაკე ისრაელის შვილებს და უთხარი, როცა მიხვალთ იმ ქვეყანაში, რომელსაც მე გაძლევთ, დაისვენოს მიწამ უფლის შაბათს. 6 წელი თესე შენი ყანა და 6 წელი გასხალი შენი ვენახი და აიღე მისი მოსავალი. 7 წელი დასვენების შაბათი იყოს მიწისთვის. ეს უფლის შაბათია. არ დათესო ყანა და ნუ გასხლავ ვენახს. თავისით აღმოცენებული არ მომკა და გაუსხლავი ვაზიდან ნუ ააგროვებ ყურძენს. შაბათის წელიწადი იყოს მიწისთვის. იყოს თქვენთვის საჭმელად შაბათის მიწის მოსავალი, შენთვის და შენი მონისთვის, შენი მხევლისთვის და შენი დაქერავებული მუშისთვის და შენი ხიზნისთვის, რომელიც შენთან ცხოვრობს. მთელი მისი მოსავალი იყოს საჭმელად შენი საქონლისა და ცხოველისთვის, რომელიც შენს ქვეყანაშია. გადაითვალე შაბათის 7 წელი, 7-ჯერ 7 წელი და იყოს შენთვის დრო ამ 7-ის საშაბათო წლებისა 49 წელი. დახკარი ბუხს 7 თვეში და აუწყეთვის 100 დღეს. აუწყეთ ბუკით გამოსყიდვის დღე მთელ თქვენს მიწაზე. წმიდა ჰყავით 50 წელი და გამოაცხადეთ თავისუფლება მთელს ქვეყანაში ყველა მისი მცხოვრებისთვის. საზეიმო იყოს იგი თქვენთვის. დაუბრუნდით თითოეული თავის სამფლობელოს, თითოეული თავის ოჯახს დაუბრუნდით. საზეიმო იყოს თქვენთვის 50 წელი. არც ესოთ და არც თავისით აღმოცენებული არ მოაგროვოთ, არც ყურძენი დაკრიბოთ გაუსხლავი ვაზიდან, რადგან ზეიმია ეს. წმიდა იყოს ის თქვენთვის. ველიდან ჭამდეთ მის მოსავალს. თითოეული თავის სამკვიდროს დაუბრუნდით ამ საზეიმო წელს. თუ მიყიდი რამეს მოყვას, ან რაიმე სიყიდი შენი მოყვასისგან, არ მოატყუოთ ერთმანეთი. ზეიმის შემდეგ, წლების რაოდენობის მიხედვით, იყიდე მოყვასისგან და სამკალის წლების რაოდენობით მოყიდოს შენ. რაც უფრო მეტი იქნება წლები, მით უფრო გაზრდი მის ფას, და რაც უფრო ნაკლები იქნება წლები, მით უფრო შეამცირებ მის ფას, რადგან მოსავლიანობის ანგარიშით მოყიდის. თუ მოატყუებთ ერთმანეთს, გეშინოდეთ თქვენი ღმერთისა, რადგან მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. აღასრულეთ ჩემი წესები, დაიცავით ჩემი სამართალი და აღასრულეთ ისინი და იცხოვრებთ ქვეყანაზე მშვიდად. მოგცემს მიწა თავის ნაყოფს, შეჭამთ ძღომამდე და იცხოვრებთ მშვიდად. თუ იკითხავთ, რა ვჭამოთ 7 წელს, როდესაც არც დავთესავთ და არც მოსავალს ავიღებთო, ვბრძანებ ჩემს კურთხევას თქვენზე 6 წელს და იგი მოიყვანს 3 წლის მოსავალს. დათესავთ 8 წელს, მაგრამ 9 წლამდე ძველი მოსავლიდან შეჭამთ. ვიდრე მოიწევა მისი მოსავალი, ძველი ჭამეთ. მიწა სამუდამოდ არ უნდა გაიყიდოს, რადგან ჩემია მიწა. თქვენ კი ხიზნები ხართ ჩემთან. თქვენი სამფლობელოს მთელ მიწაზე მიეცით მიწის გამოსყიდვის ნება. თუ გაღარიბდა შენი ძმა და გაყიდა თავისი სამფლობელო, მაშინ მივიდეს მისი ახლო ნათესავი და გამოისყიდოს მისი ძმის მიერ გაყიდული. თუ გამომსყიდველი არ ახყავს, მაგრამ გაუჩნდა შესაძლებლობა და იშოვა გამოსასყიდი, რამდენიც საჭიროა მისი გამოსყიდვისთვის, მაშინ გამოითვალოს გაყიდულის წლები და დაუბრუნოს ნამეტი იმას, ვისაც მიჰყიდა და დაუბრუნდეს თავის სამფლობელოს. თუ რამდენიც საჭიროა იმდენ გამოსასყიდს ვერიშოვის, მაშინ მის მიერ გაყიდულის საზეიმო წლამდე დარჩება მყიდველს, ხოლო საზეიმო წელს ჩამოერთმევა და დაუბრუნდება პატრონი თავის სამფლობელოს. თუ ვინმე გალავნიან ქალაქში გაყიდის საცხოვრებელ სახლს, მაშინ მისი გამოსყიდვა გაყიდვიდან 1 წლის განმავლობაშია ნებადართული. წლის განმავლობაში შეიძლება მისი გამოსყიდვა. თუ წლის დასასრულამდე არ იქნა გამოსყიდული, მაშინ სახლი, რომელიც გალავნიან ქალაქშია, მუდმივად დარჩება მის მყიდველს მისი შთამომავლობისთვის, არ ჩამოერთმევა მას საზეიმო წელს. მაგრამ სოფლის სახლები, რომლებსაც გალავანი არ აქვთ, მიწის ნაკვეთის თანაბრად იქნედ მიჩნეული. დასაშვებია მათი გამოსყიდვა და ჩამოერთმევა საზეიმო წელს. რაც შეეხება ლევიანთა ქალაქებს, მათი სამფლობელო ქალაქების სახლებს,
ლევიანებს ყოველთვის შეუძლიათ მათი გამოსყიდვა. თუ ვინმე ლევიანისგან მოინდომებს სახლის ყიდვას, მაშინ გაყიდული სახლი, რომელიც ქალაქშია, საზეიმო წელს ჩამოერთმევა მყიდველს, რადგან ლევიანთა ქალაქების სახლები მათი სამკვიდრებელია ისრაელის ძეთა შორის. მათი ქალაქების გარშემო არ გაიყიდება საძოვარი მინდვრები, რადგან ეს მათი საუკუნო სამფლობელოა. თუ შენი მოძმე გაღარიბდა და შენთან მოვიდა, დაეხმარე მას როგორც მწირს ან ახალ მოსახლეს და იცხოვროს შენთან. არა იყო მისგან ვახში და სარგებელი, გეშინოდეს შენი ღმერთისა და იცხოვროთ შენმა ძმამ შენთან. არ მისცე მას ფული ვახშით და სარგებლისთვის ნუ გასცემ საჭმელს. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი, რომელმაც გამოგიყვანეთ ეგვიპტის ქვეყნიდან, რათა მოგცეთ ქანაანის ქვეყანა და ვიყო თქვენი ღმერთი. თუ გაღარიბდა შენი ძმა და მოგეყიდა, არ დაიმონო ის მონური შრომით, ქირის კაცივით, მწირივით უნდა იყოს შენთან, საზეიმო წლამდე იმუშაოს შენთან. მერე კი გავიდეს შენგან და მისი ბავშვები მასთან ერთად თავის ოჯახს და თავისი მამების სამფლობელოს დაუბრუნდეს, რადგან ჩემი მსახურები არიან ისინი, რომლებიც ეგვიპტის ქვეყნიდან გამოვიყვანენ. არ უნდა გაიყიდონ ისინი, როგორც მონები იყიდებიან. არ გაბატონდე მასზე ძალმომრეობით, გეშინოდეს შენი ღმერთის. მონა და მხევალი, რომელიც გეყოლებათ, იმ ხალხებისგან იყიდეთ, რომლებიც თქვენს გარშემო ცხოვრობენ. იმათგანაც შეგიძლიათ იყიდოთ, რომლებიც ხიზნად ცხოვრობენ თქვენთან და მათი მოდგმიდან, თქვენთან რომ არიან, თქვენს ქვეყანაში დაბადებულნი, თქვენი საკუთრება იქნებიან ისინი და დაიმკვიდრებთ თქვენი შვილებისთვის თქვენს შემდეგ საკუთარ სამკვიდროდ, სამუდამოდ დაიმონებთ მათ, ხოლო თქვენს ძმებზე, ისრაელის ძეებზე, არ მბრძანებლობდეთ ძალმომრეობით. თუ მწირიან ხიზანი შეძლებული გახდა, შენი ძმა კი გაღარიბდა და მიეყიდა მწირს, შენს ხიზანს ან მწირის ოჯახის შთამომავლობას, მიყიდვის შემდეგ შეიძლება მისი გამოსყიდვა. ერთ-ერთი მისი ძმათაგანი გამოისყიდის მას, ან ბიძა, ან ბიძაშვილი გამოისყიდის მას, ან რომელიმე მისი ნათესავი გამოისყიდის, ან თუ შეძლება ჰპოვა, თავის ხელით გამოისყიდება. უანგარიშოს თავის მყიდველს იმ წლიდან, როდესაც მიეყიდა მას საზეიმო წლამდე. წლების რიცხვზე განაწილდება მისი ნასყიდობის ვერცხლი. როგორც დროებით დაქირავებული, ისე იყოს მასთან. თუ კიდევ მრავალი წელია დარჩენილი, მაშინ მათი რაოდენობის მიხედვით დააბრუნოს თავისი ნასყიდობის ფული. თუ ცოტა წელია დარჩენილი საზეიმო წლამდე, მაშინ დაითვალოს და წელთა რაოდენობის მიხედვით დააბრუნებს თავის გამოსასყიდს. როგორც დაქირავებული, ისე იქნება მასთან წლიდან წლამდე და არ უნდა იბატონოს მასზე ძალმომრეობით შენს თვალწინ. და თუ არ იქნება გამოსყიდული ამ გზით, მაშინ საზეიმო წელს ჩამოერთმევა მყიდველს თავის ბავშვებიანად, რადგან ჩემი მსახურები არიან ისრაელის ძენი, ჩემი მსახურები არიან ისინი, რომლებიც მე გამოვიყვანე ეგვიპტის ქვეყნიდან. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. თავი 26. არ გაიკეთოთ კერპები და გამოსახულებანი, არ აღმართოთ სვეტები და მოხატული ქვა არ დაიდგათ ქვეყანაში თაყვანის საცემად, რადგან მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. ჩემი შაბათები დაიცავით და მოწიწებით იყავით ჩემი საწმინდრის წინაშე. მე ვარ უფალი. თუ ივლით ჩემი წესებით, დაიცავთ ჩემს მცნებებს და აღასრულებთ, მაშინ თავის დროზე მოგცემთ წვიმას და გამოიღებს მიწა თავის მოსავალს და ველის ხე თავის ნაყოფს. რთულამდე გაგიგრძელდებათ ლეწვა, რთველი კი თესვამდე. ძღომამდე შეჭამთ თქვენს პურს და შვიდად იცხოვრებთ თქვენს ქვეყანაში. შვიდობას მოგცემთ ქვეყნად და უშფოთველად დაწვევით. ტაცებელ მხეცებს მოგაშორებთ მიწიდან და მახვილი არ გაივლის თქვენს ქვეყანაში. დაედევნებით თქვენს მტრებს და დაეცემიან თქვენს წინაშე მახვილით. ხუთი თქვენიანი ასგან დევნის, ასი კი 10,000 და მახვილით დაეცემიან თქვენი მტრები თქვენს წინაშე. მოვიხედავ თქვენკენ, მოგაშენებთ
გაგამრავლებთ და განვამტკიცებთ თქვენთან ჩემს აღთქმას. შარშანდელს ძველ შეჭამთ და გადაყრით ძველ სახლისთვის. ჩემს სავანეს დავიდებთ თქვენში და არ შეგიძულებთ ჩემი სული. ვივლი თქვენ შორის და ვიქნები თქვენი ღმერთი და იქნებით ჩემი ხალხი. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი, რომელმაც გამოგიყვანეთ ეგვიპტის ქვეყნიდან, რათა არ ყოფილიყავით იქ მონებად. დავგლიჯე თქვენი უღლის აპეურები და წელგამართულნი წამოგიყვანეთ. მაგრამ თუ არ დაემორჩილებით და არ აღასრულებთ ყველა ამ მცნებას, უკუაგდებთ ჩემს წესებს და მოიძულებთ ჩემს სამართალს, რომ არ აღასრულოთ ყოველი ჩემი მცნება და დაარღვიოთ ჩემი აღთქმა, მაშინ მეც ასე მოგექცევით. დაგატეხთ საშინელებას, ჭლექსა და ციებ-ცხელებას, რომლებიც თვალებს დაგივსებენ და სულს გაგიწამებენ. ამაოდ დათესავთ თესლს, თქვენი მტრები შეგიჭამენ. სახეს მოვაქცევ თქვენს წინააღმდეგ, განიგმირებით თქვენი მტრების წინაშე და თქვენი მოძულენი იბატონებენ თქვენზე. გაიქცევით, თუმცა მდევარი არ გეღოლებათ. თუ მაინც არ მომისმენთ, შვიდჯერ გაგიზრდით სასჯელს თქვენი ცოდვების გამო. გავტეხთ თქვენი სიძლიერის სიამაყეს, რკინად გიქცევთ ცას და სპილენძად მიწას. ფუჭად დაილევა თქვენი ძალა, არ გამოიღებს მოსავალს თქვენი მიწა და არ მოისხამს ხენაყოფს. და თუ მაინც ჩემს წინააღმდეგ წამოხვალთ და არ ისურვებთ ჩემთვის ყურის დაგდებას, შვიდმაგად გაგიმრავლებთ ცემას თქვენი ცოდვების გამო. მოგისევთ ველის მხეცებს და ამოგიწყვეტენ შვილებს, მოგისპობენ საქონელს, შეგამცირებენ და გაუკაცრიელდება თქვენი გზები. თუ ესეც არ შემოგაბრუნებთ ჩემსკენ და შემეწინააღმდეგებით, მეც წამოვალ თქვენს წინააღმდეგ და შვიდმაგად დაგლახრავთ თქვენი ცოდვებისთვის. მოგივლემთ მახვილს აღთქმისთვის შურის საძიებლად, შეგროვდებით თქვენს ქალაქებში, მაგრამ შავ ჭირს შეგყრით და მტრის ხელში ჩაცვივდებით. შეგიმუსრავთ პურის მარაგებს, ათი ქალი გამოაცხობს თქვენს პურს ერთ თონეში და წონით მოგცემენ თქვენს პურს. შეჭამთ და ვერ გაძღებით. თუ არც ამის შემდეგ მომისმენთ და ჩემს წინააღმდეგ წამოხვალთ, მეც წამოვალ მძვინვარედ თქვენს წინააღმდეგ და შვიდმაგად დაგსჯით თქვენი ცოდვებისთვის. შეჭამთ თქვენი ძეებისა და ასულების ხორცს, გაგინადგურებთ მაღლობებს, აგიჩეხავთ მზის სვეტებს, თქვენს მძორებს კერპების ნანგრევებზე დავყრი და შეგიძულებთ ჩემი სული. გავაუდაბურებთ თქვენს ქალაქებს, ავაოხრებთ თქვენს საწმიდრებს და არ ვიყნოსავთ თქვენს კეთილსუბნელებას. ავაოხრებთ თქვენს ქვეყანას და განცვიფრდებიან იქ ჩასახლებული თქვენი მტრები. გაგფანტავთ ხალხთა შორის და კვალდაკვალ დაგადევნებთ მახვილს. გაუდაბურდება თქვენი ქვეყანა და ნანგრევებად იქცევა თქვენი ქალაქები. აი ნაზღაურებს მიწა თავის შაბათებს მისი უკაცრიელების დღეებში, როცა თქვენი მტრების ქვეყანაში იქნებით. მაშინ დაისვენებს იგი და დაკმაყოფილდება თავისი შაბათებით. მთელი მისი უკაცრიელობის განმავლობაში დაისვენებს მიწა. თითოეული შაბათისთვის რამდენიც არ დაუსვენია, როცა მასზე მკვიდრობდით. თქვენგან ცოცხლად გადარჩენილებს სილაჩრეს ჩავუდებ გულში, მათი მტრების ქვეყანაში. დაფრთხებიან შერხეული ფოთლის შრიალზე, გაიქცევიან, თითქოს მახვილს გაურბოდნენ და დაეცემიან, თუმცა არ ეყოლებათ მდევარი. ერთმანეთზე წაიბორძიკებენ, როგორც მახვილისგან გაქცეულნი, თუმცა არ ეყოლებათ მდევარი. და არ გექნებათ ძალა მტრების წინააღმდეგ დასადგომად. დაიღუპებით ხალხთა შორის და გშთანთქავთ თქვენი მტრების მიწა. გადარჩენილნი ჩამოხმებით მტრების ქვეყანაში თქვენი ცოდვების გამო და თქვენი მამების ცოდვებისთვისაც ჩამოხმებით. და თუ აღიარებენ თავის დანაშაულს და თავისი მამების ბრალს, თავიანთი ორგულობით რომ მიმუხთლეს და ჩემს წინააღმდეგ წამოვიდნენ, ამიტომ მეც წავედი მათ წინააღმდეგ და მივიყვანე მათი ტყვეობის ქვეყანაში. თუ დამდაბლდება მათი წინა დაუცვეთელი გული და აღიარებენ თავიანთ დანაშაულს, მაშინ გავიხსენებ ჩემს აღთქმას იაკობთან, ჩემს აღთქმას ისაკთან, ჩემს აღთქმას აბრაამთან და მიწასაც გავიხსენებ.
მიწაც მიტოვებული იქნება მათ მიერ და დადგება თავისი შაბათებით მათგან დაცარიელებული და იგემებენ სასჯელს თავისი ცოდვების გამო, რადგან შეიზიზღეს ჩემი სამართალი და მოიძულა ჩემი წესები მათმა გულმა და მაინც ტყვეობის ქვეყანაში მათი ყოფნისას არ უკუვაგდებ მათ და ისე არ მოვიძულებ, რომ მოვსპო ისინი და დავარღვიო ჩემი აღთქმა მათთან, რადგან მე ვარ უფალი მათი ღმერთი და გავიხსენებ აღთქმას მათ მამებთან, რომლებიც ხალხების თვალწინ გამოვიყვანე ეგვიპტის ქვეყნიდან, რათა ყოფილიყავი მათი ღმერთი, მე ვარ უფალი. ეს არის წესები, სამართალი და რჯული, რომელიც მოსეს მეშვეობით დაადგინა უფალმა სინაის მთაზე, საკუთარ თავსა და ისრაელიანთა შორის. თავი 27. უთხრა უფალმა მოსეს: ელაპარაკე ისრაელის შვილებს და უთხარი, თუ ვინმე განსაკუთრებული აღთქმით მიუძღვნის რომელიმე სულს უფალს, შენი შეფასებით შეაფასე. შეფასდეს 20 წლიდან 60 წლამდე მამაკაცი 50 შეკელ ვერცხლად, საწმინდარის შეკელით, შენი შეფასებით. თუ ქალია, მაშინ 30 შეკელი იყოს შენი შეფასება. თუ 5 წლიდან 20 წლამდეა, შენი შეფასება მამაკაცისთვის 20 შეკელი იყოს, ქალისთვის კი 10. თუ 1 თვიდან 5 წლამდეა, შენი შეფასება ვაჟისთვის ვერცხლის 5 შეკელი იყოს, ხოლო ქალისთვის ვერცხლის 3 შეკელი. თუ 60 წლის ან უფრო მეტისაა, მამაკაცისთვის შენი შეფასება 15 შეკელი იყოს და ქალისთვის 10. თუ ღარიბია და შენი შეფასებით არ შეუძლია საფასურის გადახდა, წარუდგინოს მღვდელს და მღვდელი შეაფასებს მას. აღთქმის მიმცების ქონების შესაბამისად შეაფასოს იგი მღვდელმა. თუ პირუტყვია აღთქმული, სხვერპლად რომ შეიწირება უფლისთვის, უფლისთვის მიცემული წმიდა უნდა იყოს. არ შეიძლება გაიცვალოს, და არც შეიცვალოს კარგი ცუდით, ან ცუდი კარგით. და თუ შეცვლის, შეცვალოს პირუტყვე პირუტყვით, მაშინ იგი და მისი სანაცვლო წმიდა იქნება. თუ არა წმიდაა პირუტყვი, ისეთი, როგორც არ უნდა მიუტანონ სხვერპლად უფალს, მაშინ მღვდელს წარუდგინონ პირუტყვი. შეაფასოს მღვდელმა კარგია თუ ცუდი და როგორც შეაფასებს, ისე იყოს. თუ გამომსყიდველი გამოისყიდის, მაშინ დაუმატოს მეხუთედი ნაწილი შენს შეფასებას. თუ ვინმე თავის სახლს სიწმიდეთ შესწირავს უფალს, მაშინ შეაფასოს მღვდელმა კარგია თუ ცუდი, როგორც მღვდელი შეაფასებს, ისე იყოს. თუ გამოისყიდის თავის სახლს შემწირავი, საფასურის მეხუთედი დაუმატოს შენს შეფასებას და მისი იქნება. თუ ვინმე თავისი საკუთარი სამფლობელოდან ყანის ნაწილს მიუძღვნის უფალს, საფასური ნათესის ზომის მიხედვით უნდა განისაზღვროს. ერთი ღომერი ქერის ნათესისთვის ვერცხლის 50 შეკელი. თუ ვინმე საზეიმო წლის დროს მიუძღვნის თავის ყანას, მაშინ შენი შეფასების სამებრ მოხდეს. და თუ ვინმე ზეიმის შემდეგ მიუძღვნის თავის ყანას, მაშინ მღვდელმა ფული საზეიმო წლამდე დარჩენილი წლების მიხედვით იანგარიშოს და მისი საფასურიდან გამოუქვიდოს. თუ ყანის გამოსყიდვას მოინდომებს მისი შემწირავი, მაშინ შენ შეფასებას ფულის მეხუთედი ნაწილი დაუმატოს და მას დარჩება. თუ არ გამოისყიდის ყანას, ან თუ ყანას სხვა კაცს მიყიდა, მაშინ ვეღარ გამოისყიდის. თუ ყანას საზეიმო წელიწადი ათავისუფლებს, უფლის სიწმიდეთ ჩაითვალოს, როგორც მიძღვნილი ყანა. მღვდელს ექნება ის სამფლობელოდ. თუ მიუძღვნის უფალს ნაყიდ ყანას, რომელიც არ არის მისი სამფლობელო ყანებიდან, უანგარიშოს მღვდელმა საფასურის საზეიმო წლამდე და ამ შეფასების მიხედვით იმავე დღეს გადაიხადოს ფული, როგორც სიწმიდე უფლისთვის. საზეიმო წელს ყანა იმას დაუბრუნდება, ვისგანაც იყო ნაყიდი, ვისაც მიწის მფლობელობა ეკუთვნის. ყოველი შენი შეფასება საწმიდრის შეკელით იყოს, 20 გერა იყოს შეკელში. საქონლის პირველ მოგებულს კი, რომელიც პირველ მონაგებია და უფალს ეკუთვნის, ვერავინ მიუძღვნის, ღარი იქნება თუ ცხვარი, უფლისაა. თუ უწმიდურია პირუტყვი, მაშინ გამოსყიდული იქნება შენი შეფასების ამებრ და მისი მეხუთედიც დაემატოს. თუ არ გამოისყიდება, მაშინ გაიყიდოს შენი შეფასებით.
ხოლო ყოველი აღკვეთილი, რასაც თავისი საკუთრებიდან აღკვეთს კაცი უფლისთვის, ადამიანს, საქონელს, თავის სამფლობელო ყანას, არ გაიყიდება და არც გამოისყიდება. ყოველი აღკვეთილი ყოვლად წმიდაა უფლისთვის. ყოველი აღკვეთილი, რაც ადამიანმა აღკვეთა, არ გამოისყიდება, უნდა მოკვდეს. ყოველი მიათედი მიწისა, მიწის თესლისა, ხის ნაყოფისა, უფლისაა, უფლის წმიდაა. თუ ვინმეს თავისი მიათედის გამოსყიდვა უნდა, მისი მეხუთედი ნაწილი დაუმატოს. ყოველი მიათედი მსხვილფეხა და წვრილფეხა საქონლისა, ყოველი, რაც მიათე კვერთხის ქვეშ გაივლის, უფლის წმიდაა. არ გაირჩეს კარგი და ცუდი და არ შეიცვალოს, და თუ შეცვლით, ორივე შეცვლილთან ერთად წმიდა იქნება და არ გამოისყიდება. ეს არის ბრძანებანი, რომლებიც ამცნო უფალმა მოსეს სინაის მთაზე ისრაელიანთათვის.